დღეს დიდი შესვენების ეთერში ნახავთ. 3 მარტი დედის დღეა. სტუმრად დედა და შვილები. ეფემია საგინაძე, მართა საგინაძე და ნესტან მამულაძე. ქალთა კლუბის წევრი 4 შვილის დედა. სტუმრად აჭარის ქალ ბიზნესმენთა ასოციაციის თავმჯდომარე გურამ და გოგიტიძე და ტყუპები ელენე და ლილე, ელისაბედ და ლუკა ზოიძეები. დაურეკე დედას და უთხარი რომ გიყვარს. ნახოთ ქეთა ჩუთლაშვილის გამოკითხვა. დედა და ჯანმრთელობა. როცა დედა ვხდებით, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? თემაზე ვსლად ისაუბრებს გინეკოლოგი ირმა რამიშვილი. მოგესალმებით. შევადგემშვიდობის. დღეს განსაკუთრებული დღეა, 3 მარტია. განსაკუთრებული დღეა, ცალსახად და ვიწყებთ მილოცვით დავიწყოთ. ხალხურად ჩვენთვის ყველაზე ძვირფას ადამიანებს, ჩვენს დედიკოებს. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ყოველთვის ჩვენს გვერდით, მადლობა იმ უანგარო სიყვარულისთვის, რომელსაც ყოველთვის მთელი გულმოდგინებით გჩუქნით. ჩემს დედიკოს თეას ვულოცავ, ის არის ძალიან მომთხოვნი და ხშირად კრიტიკული ჩემს მიმართ, თუმცა ვიცი, რომ ამას აკეთებს დიდი ზრუნვით და სიყვარულით, იმიტომ რომ უნდა რომ ვიყო ყოველთვის ჩემი თავის საუკეთესო ვერსია. თეას ჩვენს ულოცავთ აქედან. ასევე თქვენს დედიკოებსაც ულოცავ, ფანტასტიკური ბიჭები ყავხართ თქვენს დედიკოებს. მადლობა მიულოცოთ ყველა დედას დღევანდელი დღე, სიმკაცრე რომელშიც ყველაზე დიდი ზრუნვა იმალება ამ დროს და დღეს ვსაიმობთ სიყვარულს, რომელიც არასდროს ითხოვს სანაცვლოს, სითბოს, რომელიც არასდროს ილევა და ძალას, რომელიც პრინციპში უხმოდ გვიცავს მთელი ცხოვრება. დღეს 3 მარტია დედების დღე, გილოცავთ თითოეულ დედას, დედიკო მიყვარხარ ძალიან აქედან კიდევ ერთხელ სიყვარულით და თქვენს დედიკოებს ულოცავ ასევე დღევანდელ დღეს. ნიკო, შენს დედიკოს მიულოცავ, ანი შენს დედას მიულოცავ და საერთოდ სოფლიოს ყველა დედას მიულოცავ, იმიტომ რომ დედა ეს არის რაღაც სხვა ფენომენი, ხო? ყველა ადამიანის ცხოვრებაში და ტყუილად არ დაუარსებიათ ეს დღე და მადლიერების ნიშნად ჩვენი ეთერის მეშვეობით ჩემს დედას, ყველას დედას მიულოცავ დღევანდელ დღეს. პირველ რიგში მადლიერებით. კი ბატონო და მე მინდა ასე მიულოცოთ ბებოებს. ჩემს ბებოებს, სამწუხაროდ ერთი ჩემი ბებო ჩვენთან ერთად აღარ არის. ის იყო ბრძენი დედა, ძალიან ზრუნველი დედა, ასევე პედაგოგი და შვილებივით უყვარდა თავისი მოსწავლეებით. გულნაზი ბებოს კი ვულოცავ, დღეგრძელობას უსურვებ, ჯანმრთელობას უსურვებ, დიდხანს იყოს ჩვენთან ერთად და რადგან გულნაზი ბებო გახსენა ესეთი რაღაცა მინდა გაჩვენოთ, ეს არის ძალიან ძველი 1980-იან წლებში დამზადებული მოსალოცი ბარათები, რომელიც ბიძაჩემა, დედაჩემა დაუმზადა დედას, ჩემს ბებოს. აი ხედავთ რომ საკმაოდ კრეატიულია იმ დროსთან მიმართებაში, თან სულ რაღაც 3-4 წლის ბავშვის მიერ არის დამზადებული და ბიძაჩემი მხატვარია და ეთქობა ხელმარჯვე იყო ბავშვობიდანვე. ეს არის ის რაც მარადიულია და არასდროს იცვლება, ხომ ეს მისალოცი ბარათები, მიუხედავად იმისა, რომ ტექნოლოგიები ვითარდება, ნიკო მინდა ესეც ვანახო, რომ დედიკო მითხრა, ჩემი დიდი მონდომებით დავკიდეო ესო ზედო. ძალიან კრეატიული. აუ რა მაგარია. მიუხედავად იმისა, რომ ტექნოლოგიები ვითარდება და ბევრი რამ იცვლება და იცვლება, ის მოსალოცი ბარათების კულტურა არ იცვლება, ხო, მარადიულია. ყველა ბავშვს აქვს საჩუქარი გაკეთებული თავისი დედისთვის, ისევე როგორც მე და ჩემ დას, ჩვენი დედიკოსთვის და ალბათ ჩვენი შვილებიც მსგავს მოსალოცი ბარათებს გაგვიკეთებენ და ეს არის მარადიული ციკლი, ხო, მარადიული ციკლი, რომელიც იარსებებს, მანამ სანამ იარსებებს კაცობრიობა. და ამ პატარა ბარათში რამდენი სიყვარული დევს და რამდენი ემოცია ამდენი წლის მანძილზე, ხო, საოცარია ეს ყველაფერი მართლა. და სწორი გადასვლა იქნება ახლა ჩვენ სტუმრებთან, ჩვენი არაჩვეულებრივი სტუმრები წარვადგინოთ, რომლებიც სწორედ აი ასე ხელით შექმნილი ნამუშევრებით არიან წარმოდგენილნი, არაჩვეულებრივი ფანტასტიკური დედა და შვილები. კი ბატონო, და თან მნიშვნელოვანი არის აქ ისიც რომ შენ ბებო ახსენე წეღან და მამოძრავად დაწყებითი მასწავლებელი იყო, ხო, ეს კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობაა და ამავდროულად ხდები ფაქტიურად უამრავი შვილის დედას. ზუსტად. დღეს სტუმრად ყავს ნესტან მამულაძე, 7 შვილის დედა გახლავთ, დაწყებითი კლასების მასწავლებელი და ჩვენთან ერთად არიან ასევე ფანტასტიკური სტუმრები, ეფემია საგანიძე და მართა საგანიძე, ქალბატონი ნესტანის შვილები. მოგესალმებით, გილოცავთ დღეს სასაგინაძე. საჯარები არიან ეფემია და მადლობა. და ნამუშევრებით მოვიდნენ ისინი ჩვენთან. მოგვიყევით ნესტანა, ბაი, რას ნიშნავს თქვენთვის დღევანდელი დღე და როგორ მონდომებით ცდილობენ ეს პატარები თავიანთი პაწუყა ხელებით დედისთვის სამახსოვრო საჩუქრის შექმნას. პირველ რიგში მოგესალმებით და თითოეულ დედას მინდა მიულოცო
ეს მეტად საპასუხისმგებლო დამნიშნულოვანი დღე მინდა უსურვო ბედნიერება, მშვიდობა და აი მადლიერება, როდესაც ახსენა გიორგი ძალიან გამიხარდა, ზუსტად ეს არის დედებს მადლიერებას, როცა ვღებულობ შვილისგან და გავზრდით შვილებს, რომ ელემენტარულად თუნდაც უბრალოდ შეეძლოთ მადლიერების გამოხატვა და ეს იქნება მადლობა. აი ამ ერთ სიტყვაში არის ყველაფერი ჩატეული და აი მინდა რომ თითოეულ დედას უსურვო თავის შვილებს და ებრუნებინოთ სიყვარულით მადლიერება. რაც შეეხება პაწეწუნებს, ისინი ძალიან მზრუნველები არიან და ზუსტად ეს არის დადებითი მრავალშვილიანი ოჯახების, რომ მათ შეუძლიათ ერთმანეთზე იზრუნონ, მათ შეუძლიათ ერთი ლუკმა გაიყონ და თავისუფლად შემიძლია პატარებს ერთმანეთი დაუტოვო და გავიდე გარეთ თუნდაც რამე საქმეს. არიჩვენობენ ხოლმე ნესტანი, არის ბევრი მშობლისთვის რაღაცა მტკივნეული საკითხი. განსაკუთრებით პირველი შვილები ეჭვიანობენ შემდგომ შვილებზე, ხომ? იმიტომ მიჩვეულნი არიან ეს მარტო ყოფნას და განებივრებას და უცებ იბადებიან ადამიანები, რომლებსაც მთელი ზრუნვა მიდის მშობლების. იყო ეს ეჭვიანობის ფაქტორი? ეჭვიანობის ფაქტორი, მინდა გითხრათ, რომ სიმართლე გითხრათ, პატარებთან არ ყოფილა, თუმცა ჩემს უფროშვილთან, რომელიც უკვე 24 წლისა და თვითონაც მამა არის, მეჭვიანობს, რომ მე აღარ გახსოვარო. ისე როგორი რთულია რა განაწილოთ სიყვარული და ზრუნვა თანაბრად. აი მოგვიყევით ამას. მე მესმის რომ ეს ყოველთვის თანაბრად ვერ გამოდის. იმიტომ დედა არის ადამიანი და ჩვენ ძალიან მომთხოვნები ვართ შვილები. და რაღაცა ვითხოვთ ხოლმე მათგან იმაზე მეც ვიდრე ადამიანს შეუძლია და 7-ვე შვილს თანაბრად სიყვარული გაუნაწილოთ, ეს ალბათ ძალიან დიდი ამოცანა იქნება. თუმცა მცდელობა ვიცით და ცალსახაა რომ ყველა დედას აქვს. მოგვიყევით აი როგორ ცდილობთ რომ ყველამ თავისი წილისით მომიიღოს. ზუსტად ეგ არის, რომ აი დღის ბოლოს, როდესაც დაღამდება და დავრჩები საკუთარ თავთან, მარტო ვფიქრობ, რომ დღეს რომელს არ მოვეფერე, დღეს რომელს არ ჩავეხუტე, დღეს რომელს არ დაურეკე. ვცდილობ მეტნაკლებად როგორმე გადავანაწილო ეს სითბო და სიყვარული, რომ არ მიაკლდეს არც ერთს, მაგრამ ხშირად ვეუბნები ხოლმე, რომ აი დედა მე თუ ვერ მოვიცალე, შეხო შეიძლება რომ ჩამეხუტო, შეხო შეიძლება რომ მომეფერო. არიან ისე თბილები? კი, ძალიან. ანუ ახალი თაობა შეგვიძლია ვთქვათ, რომ არიან. აი თუ მოულოს ეს დღეს დედის დღე ბავშვებმა დარწმუნებული რომ მოულოცავდა, მაგრამ როგორ მოხდა ეს ყველაფერი, აბა მოგვიყევი. გაგვეთვალიერებიეთ. შენი სახელი შემახსენე? ეფემი, აბა მოდი გითხარი როგორ დაიწყო შენთვის დღევანდელი დილა? დედას მოულოცე დღეს? როგორ მიულოცი, აბა გითხარი. გაჩვენე როგორ მიულოცი. ნახეთ, როგორი მისალოცი ბარათებია, ნახეთ, აი თანამედროვე მისალოცი ბარათები, მე ხომ განახეთ 50 წლის წინანდელი და ეს არის შენი ხელით გააკეთე. ეს მართას ნამუშევარია. ეს ესე იგი მართას ნამუშევარია. დიდი შრომა ჩადე ალბათ და ძალიან დიდი სიყვარული, რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი. შენ როგორ მიულოცე მართა, აბა დღევანდელი დილა როგორ დაიწყო თქვენს ოჯახში? ძალიან კარგად და ჩამეხუტა და მომელოცა და მითხარა. ჩამეხუტა და მომელოცა, ხო? კი და მართა ეფემიო ლექსით მომილოცა. მართლა ეფემია, მოდი გითხარი, აბა რა ლექსი უამბე დილით დედას. რა ლექსი უთხარი, მოდი. ჩვენც გითხარი, აბა. დედი, დედა, სულ მინდოდა მეთქვა, ჩემი სიცოცხლე ხარ, ჩემი გულის ფეთქვა. ოჩა, ეფემია. ეხა იცი რა მინდა გვაჩვენო? მიკროფონი როგორ ჩაიხუტე დედას გვაჩვენო, აბა ეთერში. აბა. ოჩა, აი ამ ლექსის შესანიშნავი დაბოლოება იყო. ეს იყო რომელიც ახლა ჩვენთან არის. კაბატონ ნესტან, საინტერესო არის თქვენ ახსენეთ, რომ 7 შვილის დაბრძანებით და ამავდროულად დაწყებითების მასწავლებელი ხართ, ხომ? 7 შვილს დარწმუნებული ვარ, საკმაოდ დიდი ენერგია სჭირდება, თან უნდა იყოთ აუცილებლად მეგობარიც, უნდა იყოთ კარგი დედაც, მშობელიც, უამრავი ტექნიკური საქმე და ამავდროულად თან იქ სკოლაში გელოდებოდნენ კიდევ სხვა ბავშვები, რომლებიც ასევე თქვენი შვილები არიან. დაწყებითების მასწავლებლებისგან ხშირად გამიგედა ჩემი მასწავლებლისგანაც უგრძნობდი, რომ ის როგორც შვილებს ეყურებდა და როგორც უბრალოდ მოსწავლეებს. აი როგორ ანაწილებთ ამას და რა განსხვავება ხომ არ ეჯახება მოკლედ ეს ორი მთავარი ფუნქცია ერთმანეთს ყოველდღიურობაში და როგორ თქვენი ეს ვთქვათ ერთი დღე რომელიც უამრავ ბავშვს უკავშირდება.
იცით რა არის, მინდა გითხრათ, რომ რაც უფრო მეტ შვილს ვაჩენ, ეხლა ხარ უკვე სამსახურს ვეღარ უთავსებდი და სამწუხაროდ ამას ვეღარ ვაგრძელებდი, იმიტომ რომ ბავშვებს გვინდა თუ არ გვინდა ძალიან დიდი ყურადღება ჭირდებათ. და ამ კუთხით უკვე ვეღარ მუშაობ. აი ეს არის ხო ის მსხვერპლი, რასაც იღებს ყველა დედა, განსაკუთრებით მრავალშვილიანი დედა, ხომ, რომელიც აბსოლუტურად უძღვნის ცხოვრებას თავის შვილებს. აი ამაზე გვიამბეთ, აი როცა დედა ხდება ქალი, ძალიან ბევრი რამის აწონ-დაწონვა მიდის, ხომ? აი რა ჯობია პრიორიტეტების პრიორიტეტი ყოველთვის შვილია და რას თმობთ, მოდით ეს გაგვიზიაროთ. მინდა დავიწყო აქედან, რომ დედობა არის ძალიან დიდი მისია და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. ზოგადად მე არ ვიცი სხვა როგორ იქცევა, მაგრამ ჩემთვის პრიორიტეტი და ყველა დედისთვის ესეა, მნიშვნელოვანი არის შვილი. მე მირჩევნია და ძალიან ბევრი რაღაცაა საკუთარი თუნდაც კარიერა, თუნდაც სამსახური. არჩევანის გაკეთება უწევს, იმიტომ რომ მე მირჩევნია, რომ გავზარდო ჯანსაღი მომავალი თაობა, გავზარდო ეს უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ვიმუშავო მე და რაღაცა გამომრჩეს, რაღაც ისე არ გამოვიდეს მათ ცხოვრებაში. და გულიათი. დიახ, ხო, რა, დიახ. როგორ ფიქრობთ, დღეს საქართველოში ქალბატონებს აქვთ არის დღის წესრიგში, რომ აუცილებლად არჩევანის გაკეთება უწევთ და შეიძლება კარიერული ზრდა ვერ მოახერხონ, როდესაც ისინი მშობელი ხდებიან. აი, როგორ ხედავთ დღევანდელ ჩვენ გარემოს, ვთქვით, ახალ თაობაში თითქოს ეს ნაწილი უფრო მეტად დაალაგებულია ტექნიკურად. მაგრამ ალბათ ნაკლები დროით შვილებთან გატარებით, ხო, ეს ალბათ ყველაზე დიდი საფასურია. დეფიციტი. დაალაგებულია იმ ბაზაზე, რომ როდესაც მათ ყავთ დამხმარე სახში, ყავთ ძიძა ზრდის, მე არ ვაკნინებ ახლა ამ პროფესიას და არ მინდა რომ არავინ დარჩეს უმუშევარი, მაგრამ ჩემთვის მაინც პრიორიტეტი და მნიშვნელოვანი არის, რომ შვილებთან ურთიერთობაში როდესაც აი განსაკუთრებით რაღაცა არ მომწონს, როდესაც ძალიან შვილებს ტოვებენ და ეფემიარ, როდესაც ძალიან შვილებს ტოვებენ და გადიან სამსახურებში, იმიტომ რომ ის ბავშვის პირველი გაღიმება, პირველი ნაბიჯები, ის პირველი მაინც რატომაც დედა და დედაშვილმა უნდა შეიგრძნოს რა. თუმცა ძალიან ბევრი შეიძლება არც აყავთ ძიძა და ბებიებს უტოვებენ. ამ მხრივ ბებიებიც ძალიან დაჩაგრულები არიან ხოლმე, ბებიებსაც ხო აქვთ მათი ცხოვრება. მე რატომაც მგონია რომ მაინც დედა უნდა იყოს შვილის გვერდით რა, დედა უნდა იყოს შვილის. აი თქვენ მაგალითად რას ეტყოდით? ისეთ დედებს, ვინც თქვათ დროის უქონლობის გამო, სამსახურის გამო ვერ ახერხებენ დროის გატარებას შვილებთან. აი მათ რას ურჩევდით თქვენი გადმოსახედიდან საინტერესოა. თითქოს და მათი არგუმენტი არის, იცით, მე რო ეს არ გავაკეთო, სახში საჭმელს ვერ მოვიტან. არა, ეგ იცით როგორი რაღაც არის, ყველას არჩევანია ყველა ადამიანის და ჩვენ ისეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, ახლა მოდით არ მინდა ახლა რაღაც მერკანტილური თემით ვისაუბროთ, თუმცა ყველაფერი ძვირია და ბავშვის გაზრდა იმისთვის რომ კონდეს სრულფასოვანი ცხოვრება, ესეც დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული და სწორედ ამიტომ უწევს დედას და მამას ხო, მშობლებს მუშაობა თუ რა თქმა უნდა შვილებთან ერთად ჩახუტებული ყოფნა ყველას ურჩევნია. სახელმწიფოს მხრიდან რა დახმარება გაქვთ, მოდით ეს გითხარით, რა ხელშეწყობა 7 შვილის დედას რით ეხმარება ჩვენი სახელმწიფო? სახელმწიფოს მხრიდან გარდა იმისა, რომ ისეთ ბათუმის მერიისგან ყოველ თვეში ერთჯერადად 150 ლარის სახით გვერიცხება 5 და მრავალ ზემოთ შვილზე. ანუ თითო შვილზე არა, ერთჯერადად 150 ლარი მხოლოდ. 7-ვე შვილზე 150 ლარი გერიცხებათ? 150 ლარი და არა 750 ლარი. მე ყოველ შემთხვევაში ესე. მაქვს სანდასუფთავება და წყალი უფასოდ და ელექტროენერგიაზე 20 ლარიანი ბონუსი. ანუ ფაქტობრივად გამოდის, რომ ისევ თქვენ, ანუ მშობლი თქვენმა მეუღლემ და იმუშაოს იმისთვის, მაგრამ სამწუხაროდ იცით რა არის? მრავალშვილიანი დედის სტატუსი
დიდად არაფერს მომცემი და ფარატინა ფურცელია, მინდა ვთქვა, ძალიან დიდი ბოდიში, არავის არ ეწყინოს, სამწუხაროდ ესეა. ჩვენს ქვეყანაში როგორ არის მიბმული? არა, რაზია მაგას არ ვიძახე, გიორგი. უბრალოდ მიბმული არის სოციალურად მონაცემთა ბაზაში თუ კი ხარ რეგისტრირებული და თუ გაქვს ის შესაბამისი ქულა რომ მიიღო სოციალური დახმარება, კი ბატონო, მაგრამ ის ადამიანები, ვინც ვერ ვიღებთ ამ სოციალურ შესაბამის ქულებს, სხვა არაფერი არ არის რა ჩვეულებრივი არის და მე მინდა რომ იცით რა არის ნამდვილად გიორგი გეთანხმები სახელმწიფოს ამარა არ გამიჩენია შვილები არა რა თქმა უნდა თქვენ არ გეხებათ ზოგადად არის არც მრავალშვილიან დედები ზუსტად ეს არის რომ ამრას დროს მარც მიგულისხმია მაგ მე ვამბობ იმას რომ ზოგადად აი ანიმ რა კითხვაც დასვა სახელმწიფო რაში გეხ რა თქმა უნდა ხელშეწყობა უნდა იყოს სახელმწიფოსი ახალისება უნდა იყოს დემოგრაფიის ზუსტად მაგას ვიძახი თუმცა გამოდის რომ მინიმალურია პასუხისგებლობა არის პირადი ხო ეს არის უდიდესი ჯერ ერთი ხვედრი რომ საერთოდ გახდეთ და მე კიდე ხა მე მაგალითად ხშირად ვსვენი ასეთი რაღაცა რომ მე წავალ ვიმუშავებ მაგრამ ბავშვს ვინ არჩენს ხო ისევ ამას მე ჩემი მეგობრების მაგალითად მომყავს ხო და შესაბამისად მთელი დღე მუშაობენ თან ბავშვის კრებაზე აგვიანებენ ხოლმე სკოლაში რაც ბავშვის სტრესი იწვევს მე ვარ შესწრებული ასეთ ფაქტებს შესაბამისად აი აქ როგორ უნდა გაკეთეთ ეს არჩევანი საინტერესოა. სახელმწიფოს იმედად ვერ ვიქნებით სამწუხაროდ არც საქართველოში და არც სოფლიოში. არ არის ესე იდეალური დედამიწა. და აი პირადი პასუხისმგებლობა რო გადავანეწოთ, როგორ უნდა მოვიქცეთ თქვა ამ შემთხვევაში. ოჯახის ხელშეწყობა მეუღლის იგივე ოჯახის წევრ, აი ამ ყველაფერზე რო ვისაუბროთ საინტერესოა. მესმის ახლა არის ოჯახები, ვისაც ყავთ ოჯახში დამტოვებელი, თუნდაც ბებია, ბაბუა, ძიძა. მე მაგალითად ხელს მიწყობს უანგაროდ და ძალიან დიდი სიყვარული და პატივისცემა ჩემს მეზობელს, რომელიც უანგაროდ აი ეს ორი ბავშვი თავისი გაზრდილია და აქედან მივესალმებ და მიულოცავ დედის დღეს. აი არანაკლებ ბებიას როლი აქვს ჩემი შვილების გაზრდაში, მაგრამ ყველას არ აქვს ეს კომფორტი, ხო? არ ყველას არ ყავს მეზობელი, ყველას არ ყავს ხელის შემწყობი. რაღაცნაირად გიწევს, ამიტომ რო არ მყოლოდა მეზობელი, უნდა წამეყვანა ეს ბავშვები და მევლო იკრებები იქნება თუ რაც იქნება, ხო? თუმცა იცით რა არის ეს არ არის მიზეზი რა მიზეზი შვილის სიყვარული შვილის გაჩენა მაინც სხვა რაღაცა არის ყველაფერ მიზეზს დაძლევ ყველაფერს გააკეთებ იმისთვის რომ მე ყოველ შემთხვევაში ესე ვარ რომ ვცდილობ რომ არა იგულწრფელად გეტყვით რომ არა ჩემი ქვეყნის სიყვარული მე ამდენ შვილს არ გავაჩენო აი ზუსტად ეს არის აი პატარა ქვეყანა ვარ და უმნიშვნელოვანესია და ამის ჭირდება უბრალოდ ახალისება მრავალშვილიან დედების რომ დემოგრაფია მადლობა ჩვენს პატრიარქს რომ არა მისი ინიციატივა არ ყოფილიყო ალბათ სამი შვილიც არ იქნებოდა დღეს საქართველოში ხო ჩვენ მადლიერები ვართ იმისთვის რომ თქვენი ამსახურებით ჩვენი ერის გამრავლებას, მაგრამ მე ერთი გაზაფხული, ერთი მეწყალი გაზაფხულს ვერ და ამიტომაც მაგ გადამდები ხართ. ეს არის მთავარი, გადამდებია თქვენ. ამიტომაც ვამბობთ, რაოდენ მნიშვნელოვანია ასეთი ადამიანების ხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან. ნესტან, იცით რა მინდა გკითხოთ? პირველი შვილი 24 წლის ყავთ, უკვე მამა გახდა, ხო? აბსოლუტურად სხვა თაობის წარმომადგენელი, ეგრეთ წოდებული ჯენზი, თუმცა მილენიალისკენ ეს ეძახიან ამ თაობას. ყველაზე პატარა რა ასაკის ყავთ და აი ეს თაობათა სხვაობა რომ გაქვთ სახლში, აი როგორ ნახულობთ საერთო ენას ყველა თაობასთან ესეც მოგვიყევით. აი, ჩემი უფროსი შვილი არის 24 წლის და ის უკვე მამა არის და ყავს მას ძალიან საყვარელი პატარა გაბრიელი. და ყველაზე პატარა არის ეფემია 5 წლის. თუმცა რა არის, იცით, მე და ჩემი უფროსი შვილები თითქმის ერთად გავიზარდეთ. მაგას ყავით დედა რომ გახდით 21-ის. სუპატარ. ხო. და ზუსტად ეს არის რომ მე იმედება ის უფროსი შვილები აი ამათ აღზრდაში ამათ წინაკაცი უკანაკაცის ხიდიაო ხო გაგიგიათ და აი ზუსტად ეს არის რომ ის იმათ უფროსი შვილების გაზრდაში უფრო თან ბიჭები არიან უფრო მეტი ჩავდე იმისთვის რომ იმათ გაკვალ გზაზე ამათ გაევლო რა და ზუსტად ეს იყო მაგალითი ჩემი შვილების ყოველთვის რომ თქვენ არ გაქვთ იმის უფლება რომ იყოთ ცხოვრებაში რამე შეგეშალოთ
თქვენ უნდა იყოთ საუკეთესოები, რომ ხელა პასუხისმგებლობა, იცით, მეც მგონია ეგეთი შემთხვევა ჩემს ოჯახში პირადად, მე უფროსი შვილი ვარ, თუმცა ეს რამხელა პასუხისმგებლობას მოითხოვს. ხო, მაგრამ მოტივაციაც არის და კარგიც არის, რა თქმა უნდა. მოტივაციაც არის და კარგიც. მოტივაციაც და ისინი მეხმარებიან, უფროსები მაბალანსებენ ამათთან ურთიერთობას. მათ შორის საერთო ინეს რომ გამონახოთ, ხო, იმიტომ რომ განსხვავებული მიდგომა ჭირდება ალბათ სხვა თაობას. აი, ჩემი შემდეგ კითხვა ესეთი იქნებოდა დღეს ვიცით რომ რაღაცნაირად შეიცვალოთ თითქოს ყოველდღიურობა, მათ შორის ახალი გამოწვევები, აღსდასთან დაკავშირებული, ასევე ყოველდღიურობასთან რა არის ის მთავარი გამოწვევა, რომელიც დღეს მრავალშვილიან დედებს გაქვთ და ზოგადად აი თაობასთან მიმართებაში როგორ ხართ განწყობილი და რა სად უფრთხილდებით ყველაზე მეტად თქვენს შვილებს? თაობებს შორის ცოტა აი ხო გეუბნებთ უფროსები როცა აღზარდე ძალიან სხვანაირი სიტუაცია იყო ეხლა უფრო ცოტა სხვა იმათან რასაც არ ვთმობდი ამათთან უფრო მეტად ვთმობ რადგან დრომ ესე მოიტანა მაგრამ არა მტკივნეულად ამ ყველაფერში უბრალოდ უფრო მეტად საუბრით უფრო მეტად ცოტა სიმკაცრითაც მაგრამ უფრო მეტი სიყვარულით იმიტომ რომ ისევ მინდა რომ ესენი გავზარდო ესენი მარტო მე კი არ გამომადგნენ. პირველ რიგში ერს გამოადგენ. აი ამ სიყვარულით მინდა პირველ რიგში შვილები უნდა გავზარდოთ, რომ მათ ჩაუნერგოთ სიყვარული, ადამიანების მიმართ სიყვარული, რწმენა, საკუთარი თავის მიმართ რწმენა, სიყვარული ადამიანების მიმართ რწმენა და უფლის მიერ რწმენა რაც შეიძლება. და საფრთხებიც ალბათ განსხვავებულია, ხო? მიწებთან განსხვავებული. რა თქმა უნდა. და იცით რა არის? დღეს სამყაროში სიყვარულის დეფიციტია. თუ ჩვენ შვილებს გავზრდით ისე რომ მათ ჩაუნერგოთ რომ სიყვარული არის უმთავრესი, არ დავშენდებით ნამდვილად. აი თქვენ ისეთ თემას შეეხეთ, რომელსაც გვერდს ვერ აუვიდეთ. ხო, მე პირველ რიგში მინდა ჩვენი გადაცემის სახელით, ჩვენი ქვეყნის სახელით მადლიერება გამოხატოთ თქვენს მიერ, იმიტომ რომ თქვენ ბრძანდებით 7 შვილის დედა და თქვენ სრუნავთ პირდაპირ მნიშვნელობით ჩვენი ერის კეთილდღეობას. რას ეტყოდით ისეთ ადამიანებს, თქვათ, ვისაც ვერ გადაუწყვეტია გახდეს მრავალშვილიანი დედა. საინტერესოა თქვენი რჩევა. აი ორი დაგეგმილად ამბობენ, ორი ან ერთი საკმარისია. ეს არჩევანია ინდივიდუალური. ეს თავისი არჩევანია, გიორგი, მაგრამ მე დღემდე, აი სწორად გამიგეთ, რატომღაც არ მის დღემდე დაგეგმა შვილების რა ამას შეიძლება გვესმის ასეთი რაღაცა. თუმცა ეს ტენდენციაა ეხლა. თუმცა ამბობენ რომ სხვა შორის ძალიან კარგი ტენდენცია, იმიტომ რომ იმ რისკებს, რომელიც შეიძლება ჯანმრთელობას უკავშირდეს ან ნებისმიერ სხვა რამ, რაც გამოწვევა შეიძლება იყოს, უფრო მეტად ესე ვთქვათ მომზადებული. შეიძლება იყოს. ის რაც უფლისნება, იმას არ უნდა შევეწინააღმდეთ. ხო შეიძლება დადებითიც იყოს. შეიძლება რა უნდა დაუშვათ. თუმცა რაღაც ასაღად ვერ ვიტყვით რომ ეს ნეგატიური პრაქტიკა შეიძლება. არა, ვერ ვიტყვით. ახლა შიში წყარი არავის გაუწყვეტი. თუმცა მე მინდა რომ ქალბატონი ლესტანის მაგალითი იყოს სხვა დედებისთვის, მაგალითი, იმიტომ რომ საქართველოს დემოგრაფიული პრობლემები აქვს. ჩვენი ერი მცირდება ნელ-ნელა და ნამდვილად ქალბატონი ლესტანის და მათი ოჯახის მაგალითი ის ბრძანდება 7 შვილის დედა უნდა იყოს გადამდები ყველა ჩვენთაგანისთვის. დიდი მადლობა. მე მინდა რომ ეფემიაზე გავაკეთოთ კადრი, რომელიც ულამაზესი არის და თან წეღან ძალიან კარგი ლექსიც გვითხრა და თან ეფემიას ძალიან მოსწონს ეკრანზე ყოფ. და მართაც. და მართაც გვითხრას რამე, თორე დაგვეჩაგრა დღეს, მართა. აი დედა რას ნიშნავს შეთვის მართა? აი რა სიტყვებით აღწერდი ნესტანს? ნესტანს ნიშნავდი როგორია შენთვის დედა, როგორი? მსრუნველი. ხო. მეგობარი და საყვარი. საყვარელი. მართა შენ რას გვეტყვი? ეფემია შენ? ეფემია მაბატი. როგორია დედიკო? კაცი არის ხოლმე, მოდი პირდაპირ ვთქვათ, არის კაცი დედიკო თუ არა, უფრო მეგობრულია. თან კაცის თან მეგობრულის. რა თვალებში უყურებს დედა არ გავადაწყენო. მოკლედ ამ ოჯახმა დღეს დიდი ბედნიერება შემოიტანა დიდ შესვენებაში. დიდი ოჯახი, დიდი გული ესეთი. მადლობა. დედას რომ მოვუძინე. რა თქმა უნდა. აი კიდევ ერთხელ ვისარგებლებ ამ მომენტით და დედა ჩემს მიულოცავდა დედის დღეს როგორ დავიფენი, იმიტომ რომ ძალიან შორს არ არის იმერეთში არ და ყოველთვის მენატრება. დედა გილოცავ მიყვარხარ და მინდა რომ ბედნიერი იყო და მინდა ყველა დედა იყოს ბედნიერი.
გიერთდებით. მე მესმის აბსოლუტურად თქვენი, როდესაც ვერ ხედავ ხშირად და შორს ყავს დედა, კიდევ უფრო მეტად რთულია, თან მონატრება ყოველდღიური და მესმინდა რომ აქედან კიდევ ერთხელ მოვისიყვარულო დედიკოს, იმიტომ რომ ეხლა კიდევ უფრო მეტად დავაკავშირე, როცა შორს ყავს და მე მინდა უთხრა მაყურებელს, რომ სანამ გაქვთ იმის საშუალება და ვფიქრება რომ ახლოს ყავთ და ყოველდღიურად შეგიძლიათ რომ უთხრათ რომ გიყვართ ის ძალიან, არ დაიშვიროთ ეს დრო და ეს სიტყვები, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული დედიკოსთვის. ჩავიხუტოთ დედიკოებს. უღმესი მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან. მადლობა თქვენ რომ გაგახსენდით. დიდი მადლობა. მოდით დღევანდელი თემატიკა განვაგრძოთ ღია ეთერში. გამოკითხვა ვნახოთ ქეთა ჩუთლაშვილის, რომელიც დედის დღეს ეძღვნება შესაბამისად. და მე ვარ. მიყვარ ხარ? ალო. და მიყვარ ხარ? მიყვარ ხარ? მიყვარ ხარ? და. და მიყვარ ხარ? მაინც მიყვარ ხარ და. ხარი. არაფერი, просто მიყვარ ხარ. მე უფრო მიყვარ. მე უფრო. მე უფრო. აი. თუ вообще არ ცოტა სიყვარული მე რა მიყვარდი. ო, მიყვარ ხარ? ოჩა. მიყვარ ხარ. დედა. ო დედა, გამოვიდე? არა, მიყვარ ხარ? მე დედა. მე უფრო. კაი დედა, გელოდები სიცოცხლე. კარგი. ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადამიანი ხარ ცხოვრებაში. და დიხანს უნდა მყავდე. სიცოცხლე ხარ, შეხომ ჩემი სიცოცხლე ხარ მირანდუხდა. გაკოცედე ბევრი. ეს გაკოცედე და ბევრი სიყვარული. ხშირად ეუბნები რომ გიყვარს? არა. ანუ შეიძლება რომ გაუკვირდეს ახლა შენი ზარი. ძალიან. მიყვარ ხარ? რა გინდა? არაფერი არ მინდა. შეგედაგა. არაფერი. აი დედა მე მიყვარ ხარ, მაგრამ რა გეტაკაზე მარა. არაფერი მე რა გეტყვი. დედიკო მიყვარ ხარ ძალიან. მე რა ხდება? არაფერი, უბრალოდ მინდა და მეთქვა რომ მიყვარ ხარ. რამე გაიხვიდე კიდე თუ რა? არა, მე არა გოგო მარტო, მაგრამ მიყვარ ხარ რა იცოდე. რა გაიხვიდე? დე მიყვარ ხარ? დათხა. პარკში ვარ გამოსული და ძალიან მიყვარ ხარ. მე დედა ჩივა და წადი სახში ეხლა არ გაწვიმდეს. კაი, წავა. ა? წავა, კაი. მიდი დედა, მიდი ჩივა რა. ალო. დე მიყვარ ხარ ძალიან. მეც მიყვარ ხარ ახტება ჩემი სიცოცხლე. არაფერი ისე. უბრალოდ ძალიან მომენადო და ძალიან მიყვარ ხარ. მეც მომენადო ჩემი სიცოცხლე და მიყვარ ხარ. მალე მოდი რომ ჩაგეხუტო. კარგი. ბრუნდებით ღია ეთერში. ვაგრძელებთ თემას და აი ეს ულამაზესი ელიზაბეთ ზოიძე მიზის ახლა კალთაში და უნდა წარმატგინოთ ჩვენი არაჩვეულებრივი სტუმრები გურანდა გოგიტიძეს ბიზნესმენ ქალთა ასოციაციის თავმჯდომარის იცნობს ჩვენი მაყურებელი გურანდა ყოველთვის ყავს სტუმრად ასოციაციის სიახლეებით დღეს კი ახალი ამპლუით უნდა გავიცნოთ ის 4 შვილის დედა წარმატგინოთ ელიზაბეთი ეს არის პაწუკა ელენე და ლილე ტყუპები არიან და ლუკა ზოიძე ესე გვერდით გვიზის და ის არის უფროსი ვაჟი ოჯახში ხო ლუკა 3 დაიკო მე გურანდას მიულოცავ დიდი პასუხისმგებლობა თან ამავდროულად პირველ რიგში დედის დღეს თქვენ ხართ მაგალითი ალბათ იმისა თუ როგორ შეიძლება ადამიანმა მოასწროს ყველაფერი მოგვიყევი გურა და როგორ უთავსებ წარმატებულ კარიერას და დედობას 4 შვილის დედობას მოგვიყევი და თუ გინდათ დავიწყოთ სულ თავიდან რა ასაკში გახდით დედა და ფიქრობდით თუ არა მაშინ რომ 4 შვილის დედა იქნებოდით ანი ძალიან უხდება ბავშვი გიორგი აბა გურა და გისმენთ მადლობა მოკლედ ყოველთვის რაღაც აღნიშნოთ იმ მიღწევებს და იმ წარმატებებს, რომლებსაც ქალები ზოგადად ვაღწევთ ცხოვრებაში.
და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იცით რა არის? პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ აი ჩემი მრავალმხრივი სტატუსიდან გამომდინარე, ასევე 4 შვილის დედობა არის უდიდესი პასუხისმგებლობა უპირველეს ყოვლისა. პასუხისმგებლობა, გააზრებული პასუხისმგებლობა. ყოველი შემდეგი შვილის გაჩენა ჩემთვის იყო გააზრებულად, დაგეგმილად და ასე შემდეგ. სხვანაირად შეუძლებელია ჩემთვის და ჩემი პიროვნებისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ სხვადასხვა სამსახურსა და კომპანიაში მიწევს მოღვაწეობა, ფაქტიურად შვილებთან ურთიერთობას ვაბალანსებ ორგანიზებულად და დაგეგმილად. სხვანაირად არ გამოვა. ბავშვებს აქვთ თავიანთი დრო. ჩვენ გვაქვს შაბათი კვირა და საღამოს არასამუშაო საათები, როცა ერთმანეთთან ვურთიერთობთ, ერთმანეთის განვითარებაზე ვმუშაობთ და გვაქვს თავისუფალი გარემო უპირველეს ყოვლისა. ეს არის მნიშვნელოვანი. და როდესაც დამღლელი დღის შემდგომ სახლში მიდიხართ საკმაოდ დაღლილი, გამოფიტული და უნდა მოიტოვოთ ენერგია და ენთუზიაზმი ბავშვებთან კომუნიკაციისთვის და პლუს პატარას მოვლისთვის, რომელიც ეს ფიზიკურ შრომასთან ასოცირდება. ხო, პატარა ბავშვის მოვლა ეს არის ფიზიკური უძილობა და კიდევ ძალიან ბევრი რამ დედის ცხოვრებაში მოგვიყევით ამას. აი პრაქტიკაში ერთი დღე თქვენი მოგვიყევით. უპირველეს ყოვლისა ყველაფერი დამოკიდებულია ურთიერთ მხარდაჭერაზე და ბალანსზე, რომ შექმნა ცხოვრებაში გარკვეული ბალანსი ოჯახს, მეგობრებს, კარიერას შორის. რაც შეეხება პატარასთან ურთიერთობა, პირიქით ერთგვარი რაღაც ანტიდეპრესანტი არის ოჯახში, როცა მიდიხარ, რაც არ უნდა დაღლილი იყო, იმდენად ისეთ თბილ აურას და გარემოს ქმნის თითოეული მათგანი და განსაკუთრებით ელისაბედი. აი, როცა ტყუპები ბრუნდებიან და საკმაოდ გვიან დილის 9-დან, ფაქტიურად საღამოს 9 საათამდე ბავშვები არიან დაკავებული და როცა გვიან ბრუნდებიან, ელისაბედთან შეხვედრა არის ზეიმი მათთვის და სწორედ ეს არის უმნიშვნელოვანესი, რომ პატარა ბავშვი ქმნის ოჯახში აი სასწაულ აურას, განწყობას, ენერგიას. ეს არის მნიშვნელოვანი და მეთანხმებით. ჩვენი შეცდომებიდან აღვნიშნო 7 შვილის დედას მასპინძლობდით და 20 წუთის განმავლობაში მსუყედ ვისაუბრეთ და არ გვიკითხავს მეუღლის ჩართულობაზე. რა უცნაურია რა? ეს არის რაღაცა ერთგვარი სტერეოტიპი, ხო? რომ აი დედა და დედა იღებს პასუხისმგებლობას ყველა შვილზე, ასე მიგვაჩნია მაშინ, როცა ორივე მშობელი სრულფასოვნად უნდა იყოს ჩართული მშობლის აღზრდაში და რაღაც აი გამოგვრჩა ეგ ფაქტორი. არა, ნანი, თუმცა ჩვენ აღვნიშნეთ და მეუღლის დიდი დახმარებით და მხარდაჭერით მას ჰქონდა იმის საშუალება, რომ უბრალოდ კარიერაზე ვარიეთ ხომ მოკლედ არჩევანი გააკეთა და ეს იყო ალბათ მთავარი მხარდაჭერა, სადაც აღვნიშნეთ მეუღლის ფაქტორი. ხო, არა, იმას კი არ ვამბობ, რომ რაღაცა თაქვაბით, ანუ იმას გულისხმობ, რომ აი აქცენტი გადადის, როცა შვილებზე ვსაუბრობთ, აი დედა დედის ჩართვა. მეუღლის როლზეც ვისაუბროთ, მის ფაქტორზე, იგივე უძილო ღამეები, ღამით რომელი მორიგეობთ, როგორ ეხმარებით ერთმანეთს მოგვიყევით. ეს საკმაოდ საინტერესო პროცესია მორიგეობის. კეთილი, მოკლედ ვიქნები გულწრფელი და გეტყვით, რომ ჩვენი შვილები არ არიან ისეთი ბავშვები, რომლებიც ღამით ჭირვეულობენ, ან საერთოდ ჭირვეულობენ. გაგვიმართლა უნდა აღნიშნო. აი ხა საუბრობს, ხო, ელიზაბეთს მცდელობა აქვს საუბრობს. მცდელობა აქვს 8 თვის ელიზაბეთს. მე მგონი ახლა პროფესიას ეუფლება. რაც შეეხება მეუღლის როლს, წარმოუდგენლად დიდია. აი წარმოუდგენლად დიდია. ხშირად მიწევს მაგალითად მივლინებები და საიმედო ადამიანი, ვისაც 4 შვილს ვუტოვებ, ეს არის მამა. აუცილებლად. ჩვენ ფაქტიურად ცხოვრობთ ძალიან დიდ ოჯახში, მაგრამ ჩვენივე გადაწყვეტილებით ახლა ვცხოვრობთ მარტო და მარტო ვზრდით ბავშვებს. ანუ ეს იმას რაც ცხადია ელისაბედთან დამხმარე გვყავს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია მშობლებმა აიღონ ეს პასუხისმგებლობა და შვილებთან უფრო მეტი დრო გაატარონ. თავიანთ განვითარებაზე იზრუნონ თუ უფროს თაობასთან ერთად ცხოვრობდით გურან და დიახ, დიდი ოჯახი სადაც რამდენიმე თაობა. აი ამაზეც გვიამბეთ, გადახვედით ცალკე მარტო და ეს არის პირველ რიგში დამოუკიდებლობა, პიროვნული გადაწყვეტილება, დამოუკიდებლობა, რაღაც ის რომ რაც ხადია მხარდაჭერა არის, მაგრამ ის რომ საკუთარ შვილს ზრდი და მის განვითარებას და მის დამოუკიდებლობაზე შენ ხარ პასუხისმგებელი და იღებ ამ პასუხისმგებლობას საკუთარ თავს, ეს არის მნიშვნელოვანი. აი რა შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ნაწილში, როდესაც უკვე დამოუკიდებლად გადახვიდით, აი რა პერსპექტივები მოგცათ და ის შეგრძნება, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რომ მოსიტყვა. უპირველეს ყოვლისა, ჩემი შვილებიც გახდნენ დამოუკიდებელი. ის კი არა რომ ბებიას და ბაბუაზე დამოკიდებულება იყო ოჯახში
იქ რაღაც მფარველობა იყო. Რა თქმა უნდა, არის დღეები, რომ ერთად ვატარებთ მთელი ოჯახით დროს, მაგრამ ის რომ დედა ან მამა რეკომენდაციას მიისცემს, რაღაც რჩევას მიისცემს შვილს, ის ითვალისწინებს მაშინვე. ის კი არა რომ რაღაცა მფარველობა აქვს ან რა ხომ ბაბუში და დამლოვში არიან ხო? მე პირველი შვილი როცა გავაჩინე ვიყავი 23 წლის. 23 წლის ასაკში, რა თქმა უნდა, კარიერულ ზრდაზე ზრუნავდი, თუმცა ჩემს უდიდეს დროს შვილთან ურთიერთობაში ვატარებდი. იმიტომ რომ დედობა ეს არის ცალკე არსებული და აღებული პროფესია. ეს ურთიერთობა ისწავლო, ბავშვის აღზრდა ისწავლო, ბავშვი ჭირდება მხოლოდ აღზრდა არა, ანუ ძალიან ბევრი უნარების განვითარება, რაც საჭიროა. ბავშვებმა არ უნდა გაატარონ დიდი დრო ცისფერ ეკრანთან. უნდა იყვნენ განმავითარებელი ურთიერთობები უნდა იყოს მნიშვნელოვანი, რომ ბავშვი იყოს მაქსიმალურად ჩართული, განვითარებული. დღეს ძალიან შეიცვალა ეს დრო, რომ ბავშვებს რაღაც ტელეფონებს აძლევენ სამწუხაროდ და ისინი შემდეგ დამოკიდებული ხდებიან და ეს იწვევს ძალიან ბევრ პრობლემას. აი მოვუწოდებ დღეს ყველას, რომ მაქსიმალურად შეიკავონ თავი აქედან. უამრავი რამ არსებობს ჩვენს ირგვლივ. სხვა თავშესაცემი შესაძლებელი და ჩვენი დროც ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ მათთან ჯანსაღად და ხარისხიანად გავატაროთ. კურამ ალბათ მთავარი არის აქ ის ნაწილი, რომ როდესაც რამდენიმე შვილი ყავს ოჯახში, იქ უკვე მარტივად ახერხებენ ბავშვები სხვა თავშესაცემი მონახონ, თუმცა როდესაც მხოლოდ ერთი შვილი არის ოჯახში, იქ უკვე თითქოს რთული არის ეს, რომ მოწყუტო არა, ეს რთულია. ნახეთ, 4 სხვადასხვა თაობა არის. 6 წელი არის თითქმის განსხვავება ამით შორის. სულ სხვა მოცემულობა არის ლუკასთვის და მას მისი გარემო და მისი უფლებები და მისი შესაძლებლობები უნდა შეუქმნა. სულ სხვა გარემოში იმყოფებიან ტყუპები, ასაკობრივ ზღვარგულის ხომ და დამოუკიდებელი სივრცე გარემო უფლებები აქაც გათვალისწინებული უნდა იყოს და ის დრო კონკრეტულად რომ არც ერთს არ მოაკლდეს, ეს მნიშვნელოვანი დრო შობლის, დედის, მამის და ჯანსაღად და ისე სრულყოფილად გავატაროთ ერთმანეთთან დრო და ამავდროულად ნახეთ ცალკე ინდივიდები არიან ტყუპები. ის ერთად კი არა, ცალ-ცალკეც ხდება მათი სადღაც გაყვანა და დედასთან ან მამასთან დროის გატარება. ეს მოგვიყევით. თან არის მნიშვნელოვანი იგრძნოს, დიახ, იგრძნოს მან რომ დედა მას ეკუთვნის და დედა მას ინდივიდუალურ დროს უთმობს. ტყუპებთან ეს მომენტი რომ ძალიან დიდი დოზით მიჯაჭვობა აქვს, როგორც პატარა ასაკში ასევე შემდეგ დასულ ასაკშიც ეგ მერე ვითარდება, თითქოს ამაშიც გარკვეული ის არის ხო ინიციატივა, რომ მაინც მიჯაჭვლები არ იყვნენ ერთმანეთთან. ერთმანეთთან ძალიან გვანან, ესენი არიან იდენტური ტყუპები, ხომ სარკულ ტყუპებს ეძახიან. ბავშვებს ვკითხოთ, მოდი ლილე და ელენე. დედის დღეა დღეს და ყველას გვიხარია, იმიტომ ჩვენი მედიკოები ყველაზე მეტად გვიყვარს, ხომ? აი მოგვიყევი დედა როგორი მეგობარია შენთვის ლილე თუ ელენე? ლამაზი მოსიყვარულე და მზრუნველი. გადასავი, რას გვეტყვი? ლილე ხარ თუ ელენე? ოღონდ მითხრა, ლილე. თბილი, მოსიყვარულე და ის დედას ელისაბედი დედას ამბობს. ელისაბედი ცდილობს მთელი 15 წუთის განმავლობაში თქვა სიტყვა დედა და მომსწრენი ხვდებით, მე მგონი როგორ აიდგამს ენას. სარკულ ტყუპებზე სულ მაქვს ეგეთი განცდა, რომ აი ფილმებში მინახავს ერთმა თუ იცის გაკვეთილი და მეორე მარიცის, ანაცვლებენ ერთმანეთს და ატყუებენ ხოლმე მასწავლებლებს. ჩვენ გვაქვს პრაქტიკა. მოგვიყევი გურანდა ეს. ასევე ბაბუასთანაც, ბაბუასაც ბაბუას და ბებიებსაც ატყუებენ ხოლმე. თუ ერთ-ერთი აშავებს, მეორის სახელს ამბობს. აი როგორ გაგიმართლათ. და ასე რომ ესე ვთქვათ, ხო, ერთმანეთი ყავთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთნაირად განვითარდნენ და ზუსტად ერთნაირად დღეს რომელიმე თუ რომელიმე საგანში უფრო კარგია, მაგალითად ინგლისურში მიმბაძველობა არის, რომ ისიც საუკეთესო იყოს. ის რომ ხო, ანუ ეს ფაქტორი არ არის. ცხადია რაღაც განსხვავებული უნარები აქვთ ინდივიდუალურად მათ, მაგრამ ძირითადად ცეკვა, ტანვარჯიში თუ ფიგურული სრიალი თუ ასე შემდეგ, აი ძირითადად ეს მიმბაძველობა აქვთ ერთმანეთთან. და ეს მაგალითი არიან ერთმანეთის. რომ გაიგეთ ფეხმძიმედ იყავით ტყუპებზე. აი ეს რა ემოცია იყო თქვენთვის? იყო ცოტა შიშიც ორი ერთად. არა, შიში არ ყოფილა, უფრო
გაოცება იყო, რაღაც ემოცია იყო ძალიან დიდი, განსაკუთრებული, განსხვავებული. პირიქით, პირველად რომ ეს დადასტურებლად გავიგე, ექიმს უთხარ თქვენ გეშლებათ, თქო ეს დამაჯერებლად, იმიტომ რომ რაღაც გენეტიკა არის მაინც ეს და გენეტიკური კოდი ამ ნაწილში არა. ბატონ ლუკასაც ვკითხოთ რა. აბა რა. ამდენი ხო, თან სამი დაიკო ყავს, საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობა არის. ლუკა, შენ თუ ანსხვავებ დაიკობს ერთმანეთისგან ერთი პირველი შეხედვაზე? მე ვფიქრობ, რომ მე ძალიან კარგად ვამსხვავებ. პირველად ესე ვერ გატყუებენ? ვერა, მე ვერ ვატყუებ. ლუკას ვერ მოატყუებ. უფროსი ფილია, ბიჭია. როგორი პასუხისმგებლობა, უფროსი ვაჟი ხარ და სამი პატარა დაიკო. რჩევებს აძლევ ხოლმე. კი, ასევე ვასწავლი, ვუჯდები გვერდზე, ვაძლევ მაგალითებს როგორ უნდა მოიქცენ სკოლაში და ასე შემდეგ რა. უფროსი შვილობა პრინციპში აქვს პასუხისმგებლობა. იცი რა მაინტერესებს, მეც უფროსი შვილი ვარ და უფროსი შვილების ზოგჯერ იცი რაც განვიცდით, აი ძალიან ბევრ პასუხისმგებლობას გვაკისრებენ, გაუცნობიერებლად ზოგჯერ მშობლები რა შენ უნდა იყო ათოსანი, შენ უნდა იყო მაქსიმი და მეორეც ხო? მეორეც შენიშვნას არ აძლევენ ხოლმე. ეს ჩვენი ვალია. ოჩა. ჩვენი ვალია. აი ვიხარი დედას როგორ მიულოცე, დღევანდელი დილა როგორ გათენდა თქვენს ოჯახში? პირდაპირ მიულოცემე ღამეს 12 ღამე 12-ს რო გადასდა. აი ყოჩა ლუკა, ყოჩა. ყოჩაღი ლუკა. გურანდა იცი რა მინდა კითხო? 4 შვილი, წარმატებული კარიერა, ერთ სიტყვაში რო ჩაგვატიო, როგორ? ალბათ ის რომ ვცდილობ რომ ცხოვრებაში ზოგადად ყველაფერში ბალანსი ვიპოვო და დავაბალანსო ჩემი პიროვნული, ესე ვთქვათ, შესაძლებლობები მაქსიმალურად. სურვილი ესე. და კი ბატონო, ალბათ ის რომ შევიგრძენით რა არის დედობა, გსურთ რომ ამ ამპლუაში განსაკუთრებულად და ჩართული ვიყოთ, რომ ჩვენი შვილები იყვნენ წარმატებულები. ფაქტურად ჩემი კარიერა განათლების სექტორს უკავშირდება და შესაბამისად იმიტომ უკავშირდება, რომ სწორედ შვილებზე ვაკეთებ ორიენტს, რომ მათ მიიღონ ჯანსაღი და კარგ გარემოში სწორი ღირებულებებით კარგი განათლება. ეს არის მნიშვნელოვანი და სწორედ ამიტომ არის რომ ჩემი ერთ-ერთი მიმართულება და პროფესია უკავშირდება სწორედ განათლებას და შვილების უკეთეს მომავალს. ეს ერთი, მეორე, კარიერასთან ერთად შვილების აღზრდის შესაძლებლობა რომ გაქვს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, აი ჩვენ ვლაპარაკობდით წეგან რომ ხშირად არჩევანის წინაშე არიან ხოლმე ქალბატონები, რომ თითქოს დღევანდელ ცხოვრებაში თქვენ შემთხვევაში როგორ მოხდა? ანუ ამ ჩემი აზრით დღეს 21 საუკუნეში ამ არჩევანის წინაშე აღარ უნდა დავდგეთ. მე პირადად ყოველდღიურად და ახლა უკვე ახალგაზრდა ქალებს ვმუშაობ, რომ შეუძლებელი არაფერი არ არის. მთავარია რაღაც შინაგანი мотиваცია, გამბედაობა და ეს უნარები, რომ და თავდაჯერებულობა რა, რომ მათ შეუძლიათ რომ ოჯახთან ერთად კარიერაც აწყონ, დაიწყონ ან თვითდასაქმებას მიყონ, ხელი, ან შესაძლებლობები არსებობს ამიტომ. არსებობს. პროფესიული განათლება არსებობს. სავალდებულო არ არის ყველასთვის უმაღლესი განათლება. პროფესიული განათლება არსებობს. მათი ინტერესებიდან გამომდინარე შესაძლებელია რაღაც პროფესიებს დაეუფლონ და დასაქმნან. თვითდასაქმება დღეს ყველაზე მარტივია, ვიდრე დასაქმება და სხვადასხვა კომპანიაში მუშაობა. თვითდასაქმება იმდენად მარტივია და იმდენად კარგი შესაძლებლობები არსებობს უკვე ბაზარზე, რომ მე მოუწოდებ ყველა ხალხს, ვინც მისმენს და ვინც დედა არის და გონია რომ დედობა თუ დედობა მათი მოწოდება და ეს სრულ კომფორტს უქმნის და შესაძლებელი არის რომ მორჩა ეს არის მათი მოწოდება, კი ბატონო, მაგრამ თუ სურს რომ თავისი თავი იპოვოს დედობასთან ერთად არის ძალიან ბევრი შესაძლებლობა და მე მოუწოდებ მათ რომ გადადგან ღია და თამამი ნაბიჯები. ვისარგებლებ თქვენი ეთერით და დედა ჩემს მიულოცავ დღევანდელ დღეს და ყველა დედას მიულოცავ დღევანდელ დღეს. მთავარი არის რომ ეს გრძნობა იყოს ძალიან ნათელი, ესეთი და ბედნიერი დედები იყვნენ და არასოდეს შვილის განსაცდელი არც ერთ დედას არ მოუსწროს ღმერთმა ამას ყოველთვის. მე საქმე გილოცავ კიდევ ერთხელ დედა. ყველა დედას ვილოცავ ამ დღეს და იამაყონ თავიანთი შვილების.
სამაყოა ლუკა მართლა ეს თავისი ინიციატივა იყო კიდევ ერთხელ მილოცვა. მოდი აი ასოციაციის საქმიანობაზეც ვისაუბროთ. გურანტა ხელშეწყობა ხდება ქალბატონების სწორედ იმ მიმართულებით, რომ ფინანსურად იყვნენ დამოუკიდებლები და შეძლონ თავიანთი შვილებისთვის კომფორტული გარემოს შექმნა. მოგვიყევი, რა ვითარება იყო წლების წინ, როგორი ვითარება დღეს არიან თუ არა უფრო თამამნი ქალბატონები და იღებენ თუ არა აბსოლუტურად სადავეებს თავიანთ ხელში იმ სტერეოტიპულ გარემოში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ ჯერ კიდევ სამწუხაროდ. მე უკვე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი ორგანიზაცია თითქმის ყოველდღიურად იზრდება. ძალიან ისეთი ქალბატონები შემოგვიერთდნენ, რომლებმაც იდეის დონეზე დაიწყეს თავიანთი საქმიანობა და ჩვენ ვაძლევთ მათ ძალიან კარგ მაგალითს. ჩვენ ვაძლევთ ამ ქალბატონებს შესაძლებლობებს და ჩვენ ამ კონკრეტული მაგალითებითა და мотиваციის ამაღლებით ვეხმარებით, რომ კიდევ უფრო წარმატებულები იყვნენ. მე ფაქტიურად ირგვლივ უკვე ყავს ისეთი ქალები, რომლებიც ნამდვილად თავიანთი საქმის პროფესიონალები არიან და გადადგეს თამამი ნაბიჯები ცხოვრებაში. და ჩვენი ერთგვარი ესეთი გაერთიანება უკვე იმის საწინდარია, რომ სხვა ბევრ ქალს მივცეთ მაგალითი და მოდელი. იცით, დღეს უკვე რატომღაც აღარ ვსაუბრობთ რაღაც გენდერულ თანასწორობის ნაწილზე და რაღაც გენდერულ ნიშნით განსხვავებაზე. ქალები უფრო დიდ პასუხისმგებლობებს იღებენ დღეს ცხოვრებაში და ძალიან წარმატებული მეწარმეები არიან და ძალიან დიდ საქმეებს ეჭიდებიან, ასე ვთქვათ, და საკმაოდ წარმატებულად. შესაბამისად, ანუ ვინმე თუ საკუთარ თავში კიდევ არ არის თავდაჯერებული, მოუწოდებ მათაც და შემოგვიერთდნენ. იციან ჩვენი კონტაქტები სოციალურ ქსელშიც და ისეც ძალიან ნათლად ვართ წარმოდგენილი. ძალიან აქტიური ორგანიზაციაა. კი, ყოველდღიურად. ვცდილობთ ნამდვილად, რომ ვიყოთ ისეთი ორგანიზაცია, რომელიც შედეგზე და შედეგებზე ზოგადად იქნება ორიენტირებული. აი სანამ დავიმშვიდობებით ჩვენს ტელემოყურებელს, მინდა ტყუპები ვაჩვენოთ. გოგოები, მოდით ჩემთან ახლოს ერთად მინდა. აი მოდით ჩემთან. აი უნდა ჩაიფიქრო ხო, ეხლა უნდა ჩავიფიქრო რაღაც. ეს არის ჩვენი ტყუპები, ლილე და ელენე. კი, მივხვდით იმისა, რომ ძალიან გვანდა მართლა არის უკვე ხედავ განსხვავებას. მოდით უფრო ხიარული და მეორე უფრო სერიოზული. მოდით კიდევ ერთხელ მიულოცოთ დედის დღე ჩვენს ტელემაყურებელს და ჩვენს დედიკოებს. მიდით ვარშებო. გილოცავთ. გილოცავთ დედიკოებო. და გეფერებით. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ერთად რომ იყავით და გაგვილამაზეთ ეთერი. წარმატებებს გისურვებ გურან და მადლობა რომ ბევრი ქალბატონისთვის მაგალითი და სტიმული ხარ. საოცარი ბიჭი ხარ. ძალიან გაუმართლა შენს დედიკოს და მიხარი რომ გზნობ ამ პასუხისმგებლობას როგორც უფროსი შვილი და როგორც ვაჟი და დაიკოების ძამიკო. უღმესი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები გურან. ანუ შემდეგ გიბრუნდებით ეთერში. გაიხართ, უღმესი მადლობა. მოკლედ შევედით ეთერში ისევ, ვაგრძელებთ გადაცემას საკმაოდ საინტერესო თემით და შემდეგ თემაზე ვისაუბრებთ ისევ დედობაზე, ქალის ცხოვრების ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და საპასუხისმგებლო ფაზაზე ვისაუბრებთ, ფეხმძიმობის და პოსტსამშობიარო პერიოდზე. როგორ მოამზადოს ქალბატონმა სხეული ფეხმძიმობისთვის, როგორ დაიგეგმოს ორსულობა, ფიზიოლოგიურად, ჰორმონალურად მომზადების პროცესი როგორია, ამას გარდა პოსტპარტუმ უკვე ეგრეთ წოდებული პოსტსამშობიარო დეპრესია, ემოციური ცვალებადობა, ის მხარდაჭერა, რაც აუცილებელია ყველა ქალბატონისთვის, თავიდან ბოლომდე სრულფასოვნად ფეხმძიმობის საკითხს მიმოვიხილავთ გინეკოლოგ ირმა რამიშვილთან ერთად. მოგზანდით ქალბატონო ირმა. მოგესალმებით, გილოცავთ დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მადლობა და ყოველთვის სიმბოლურია თქვენი სტუმრობა, იმიტომ თქვენ ხართ ის ქალბატონი, რომელსაც ლომის წილი აქვს ძალიან ბევრი ახალშობილის დაბადებაში და მადლობას გიხდით თქვენ ამისთვის. მოდით დავიწყოთ სულ თავიდან, როგორ მოემზადოს ქალბატონი ფეხმძიმობისთვის. ეხლა ჩვენ ვსაუბრობდით წინა სტუმრებთან, ზოგჯერ სპონტანური სიახლეა, ზოგჯერ კი დაგეგმილი, გაცნობიერებული, რაციონალური ნაბიჯი, ხომ? თუ კი რაციონალურია, ალბათ ქალის ფიზიოლოგიურად შესაბამისად მომზადებულია, ხო? აი მოგვიყევით აი ამ მზადების პროცესზე. უპირველეს ყოვლისა, დღევანდელი დღით ვისარგებლებ ყველა დედას გილოცავთ დღევანდელ დღეს მომავალ დედიკოებს. ბედნიერ დედობას, ჯანმრთელ ახალშობილებს გისურვებთ.
თქვენს დედას ულოცავთ. დიდი მადლობა. მართლაც ძალიან საინტერესო თემაა და ძალიან აქტუალური თემა. მithumetes ისეთი დემოგრაფიული მონაცემის ქვეყნისათვის, როგორიც საქართველოა. ჩვენ ძალიან ხშირად ჩვენი შეხვედრების დროს ვსაუბრობთ, რომ ჩვენი სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ეს არის რეპროდუქციული ასაკის ქალი ჯანმრთელობის მდგომარეობა. დღეს კი კონკრეტულად ვიტყვით, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ჯანმრთელი დედა, ჯანმრთელი ახალშობილი. ბევრ და დიდ ნაბიჯებს დგამს ამ პროგრამის განსახორციელებლად ჩვენი სახელმწიფო 2007 წლიდან ფუნქციონირებს ეგრეთ წოდებული აქტიური პერინატალური მოვლის პროგრამა, რაც გულისხმობს ორსული ქალბატონის მოვლას ორსულობაში, მშობიარობის დროს და მშობიარობის შემდგომ ლოგინობის ხანაში. ანუ პერინატალური პერიოდი მოიცავს ორსულ მდგომარეობას, ანტენატალურ მოვლას, ინტრანატალურ მდგომარეობას, ანუ მშობიარობას და მშობიარობის შემდგომ თქვენ ახსენეთ ტერმინი პოსტპარტუმ, ანუ ლოგინობის ხანას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გასააზრებლად, გასახორციელებლად, რადგან სწორი და დაგეგმილი ნაბიჯების გადადგმა არის ჩვენი მომავალი დედების და მომავალი ახალშობილების ჯანმრთელობის საწინააღმდეგო. რა შეცდომებს უშვებენ ყველაზე ხშირად ქალბატონები აი ამ პროცესში და რომელ ასაკში არის ალბათ ყველაზე უსაფრთხო ორსულობა? ამ კითხვასაც დავსვავდი, რომ რაღაცნაირად თითქოს გაახალგაზრდავდა ეს ასაკი შედარებით ვიდრე წინა წლებში. პირიქით, ხო. გადაიჭრა. ხო, მაღალი ასაკის კი, მაღალი ასაკის. ფაქტობრივად აი ისეთ საინტერესო შეკითხვა დასვით თქვენ. დაახლოებით 20 წლის უკან იყო ეგეთი ტერმინი ხანდაზმული პიროვნშობიარი. 30 წლის და მეტის თუ იყო ორსული ქალბატონი, აი ესე ბჭყალებში ჩვენ წერდით დიაგნოზად, რომ ეს არის უკვე ასაკოვანი. დღეს ეგ ტერმინი არ არსებობს. 30 წელს. კი, დაახლოებით 20 წლის უკან. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ, რომ რეპროდუქციული ასაკი არის 15-დან 48 წლამდე. ეს არის ის პერიოდი, არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვთქვათ ის, რომ 15 წლის ბავშვმა ბავშვი გააჩინოს. 15 ხო არასრულოვანია. რეპროდუქციული სტრაფ ჩამოყალიბებას. ჩვენ ამბობთ, რომ რეპროდუქციული ფუნქციის განხორციელება შეუძლია ამ ასაკში, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მივესალმებით იმას, რომ 15 წლის ბავშვმა თვითონ ბავშვი გააჩინოს. აბსოლუტურად. კი ბატონო. უფრო მიზანშეწონილი გახლავთ შვილოსნობის ფუნქციის განხორციელება 20 წლის შემდეგ, რა თქმა უნდა, და ჯობია ეს განხორციელდეს 35 წლის ასაკამდე, მაშინ, როდესაც საკვერცხეს ძალიან კარგი რეზერვი აქვს. სამწუხაროდ 35 წლის ასაკის შემდეგ ქალის ფიზიოლოგიიდან გამომდინარე ცირდება ამ ფუნქციის განხორციელების ალბათობა. თორე რა თქმა უნდა ფუნქციის განხორციელება გავს შეუძლია. აი საკვერცხის გაყინვა ესეთი პრაქტიკაც შემოვიდა ბოლო დროს, ხო? კვერცხუჯრედის გაყინვა, თუ კი ქალს სურს რომ მოდესმე გახდეს დედა, თუმცა იმ მომენტისთვის მზად არ არის და ამასობაში უკვე შედის იმ ეგრეთ წოდებულ ხანდაზმულ ასაკში, შეუძლია რომ ესე წინსწრებით გაყინოს კვერცხუჯრედი. მოგვიყევით ამ პროცესს და რამდენად აქტუალურია საქართველოში. ეს არის თანამედროვე მედიცინის მიღწევა, მართლაც მიღწევა არის აი ამ სიტყვის ყოველგვარი ეპითეტად გამოყენების გარეშე. ეს არის დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიის გამოყენების სახე, რაც საშუალებას ჩვენ გვაძლევს იმისა, რომ ქალს ნებისმიერ ასაკში, აქაც ნებისმიერ ბჭყალებში ვიხმართ. ნებისმიერ ასაკში მივანიჭოთ დედობის ბედნიერება. მაგალითად ჩემს წინ სტუმარმა ქალბატონმა ილაპარაკა, რომ შეიძლება შეთავსება მოხდეს დედობის და კარიერის, მაგრამ გააჩნია სად მუშაობს ქალბატონი, რას ამსახურია. მაგს თუ კი გეგმაში აქვს, რომ ვთქვათ, შვილის ყოლა სულ 3 წლის შემდეგ, 4 წლის შემდეგ, რატომაც არა, მაგრამ გარკვეულ ასაკთან არის, მიჯნასთან არის ის ახლოს. აი ამ დროს ვეხმარებით იმაში, რომ შეინახოს ბიოლოგიური მასალა კვერცხუჯრედში. ჩვენ და სამწუხაროდ იგივე რაღაცის გამოყენება შეიძლება სხვა შემთხვევაშიც. მოგეხსენებათ, რომ საქართველოში მოიმატა ონკოლოგიური დაავადებების რიცხვმა ორივე სქესში, ნებისმიერ ასაკში, ნებისმიერი ორგანოს. მანამ სანამ სავალალო ქიმიოთერაპიას დავიწყოთ, შესაძლებელი არის, რომ შევინახოთ ბიოლოგიური მასალა და უკვე როცა ექიმი შვილოსნობის უფლებას მიცემს ქალს,
გამოყენებული იქნას რატომაც არა. რატომ არ გამოვიყენო თანამედროვე რეპროდუქციული ტექნოლოგია და ბიოლოგიური შვილი რატო არ უნდა ეყოლოს გავს. საინტერესოა ეს ტექნიკურად როგორ ხდება, თქვა საქართველოში არსებობს შესაბამისი რა თქმა უნდა, რეპროდუქციული კლინიკები, სადაც ხორციელდება კერძო კლინიკები, ხო, სავარაუდოდ. ჩვეულებრივი კლინიკები არის, რეპროდუქტოლოგიური, რეპროდუქციული კლინიკები არის, სადაც ამ სერვისის განხორციელება შეიძლება. აბსოლუტურად უსაფრთხო არის ეს სერვისი, ეს იქნება და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ მაყურებელს აინტერესებს ახლა. აი თუნდაც ეს გაყინვა შემდეგ შენახვა რა რისკებთან არის დაკავშირებული? ეხლავე მოგახსენებთ უპირველეს ყოვლისა, თუ თქვენ გულისხმობთ თვითონ პრეპარატს რა ზიანი შეუძლია ქალის ორგანიზმს მიაღწიოს, ექიმის ფუნქცია არის, რომ გამოიკვლიოს ქალის ორგანიზმი, ის უნდა იყოს დარწმუნებული იმაში, რომ მაგალითად ქალბატონს არ აქვს ღვიძლის პათოლოგია, თირკმელების პათოლოგია, გულის დეკომპენსირებული ბანკი, როცა გარკვეული პრეპარატების გამოყენება საკვერცხლების სტიმულაციისათვის არ შეიძლება. თუ კი ქალი არის ფიზიკურად ჯანმრთელი, რატომაც არა, შესაძლებელი არის მედიკამენტოზურად ჩავატაროთ სტიმულაცია, შემდეგ ასპირაცია, მიღებული კვერცხუჯრედის შევინახოთ. ვინახავთ იმ პერიოდის განმავლობაში, სანამ ჩვენს პლანეტაზე უპასუხებთ თქვენ შემდგომ კითხვას, ქიმიური ნივთიერება აზოტის სანამ იქნება. შენახვა რა თქმა უნდა უსაფრთხო არის, დამოკიდებულია შენახვის ხანგრძლივობა მხოლოდ პიროვნების სურვილზე. და ჯანსაღი ნაყოფინების მიერ შემთხვევაში. რა თქმა უნდა. რა შეეხება შესაძლებლობას ეს გარკვეულ თანხებს უკავშირდება, ხო? რა თქმა უნდა გარკვეულ თანხებს. იმიტომ რომ ეხლა წლების განმავლობაში შესაძლოა კლინიკამ უზრუნველყოს, თქვათ ამ რა თქმა უნდა შესაძლებელი ეს არის პიროვნების და კლინიკის მოლაპარაკების თემა, რა თქმა უნდა იურიდიული საკითხების მოგვარება. ხელმისაწვდომია თქვათ ყველა. რა თქმა უნდა ხელმისაწვდომია. ფინანსური თვალსაზრისით. დაახლოებით თვეში $35 ჯდება თუ არ ვწდები მე ესეთი ინფორმაცია. თვიური გადასახადია? თვიური გადასახადი. გახლავთ იმის შემდგომ, რაც მოხდება ბიოლოგიური მასალაში. ხო, შესაძლოა ვიღაცამ წინას არ გადაიხადოს. თუმცა მე გასაგებია რომ ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ცალსახაროს ასევნოა. უფლებას მომცემთ ჩვენს თავარ თემას მიუბრუნდებით, ხო? ორსულობის დაგეგმა თქვენ კითხეთ გადაცემის დასაწყისში რასთან არის დაკავშირებული. მოდი ვთქვათ ესე. ჯანმრთელი არის ახალშობილი მაშინ, როცა ორსულობა სასურველია. ყველა ბავშვი ოჯახში უნდა იყოს სასურველი, ყველა ორსულობა უნდა იყოს სასურველი. აუცილებლად. წყვილი, აი ნახეთ, თავიდანვე ხას უძღვამ სიტყვა წყვილი უნდა მივიდეს ექიმთან. დღეს მიხარია, როგორც ექიმს მიხარია, რომ როცა მოდის ორსული ქალბატონი ის არ მოდის მარტო. ის ხშირ შემთხვევაში მოდის მეუღლესთან ერთად. ეს არის არაჩვეულებრივი, კი. მიხარია, რომ ჩემს ქვეყანაში, ჩემს სამშობლოში აი ეს დაიგეგმა. თუნდაც 10 წლის უკან, 15 წლის უკან მოდიოდა დედის ან ოჯახის წევრი რომელიმე ქალბატონის თანხლებით. დღეს მოდის მეუღლესთან ერთად. მიხარია ის, რომ მეუღლეების ჩართულობა ხდება. ჩვენმა ქვეყანამ დანერგა ანტენატალური მეთვალყურეობის პროგრამა, რომელიც მოიცავს გარკვეული ვიზიტების არსებობას ორსულობის განმავლობაში. ეს გულისხმობს, რომ ორსული იმყოფება ექიმის ძალიან აქტიური მეთვალყურეობის ქვეშ, ტარდება შესაბამისი კლინიკო-ლაბორატორიული და ეხოლოგიური კვლევები. და რაც მთავარია, გვაქვს მშობელთა სკოლა. აი მშობელთა სკოლაში დადის წყვილი, არა ორსული ქალბატონი იზოლირებული, წყვილი. წყვილი სწავლობს ყველაფერს. რა ხდება ორსულობაში? ტრიმესტრების განმავლობაში, აი ჩვენ რო პირობითად დავყოთ 9 თვე ჩვენთვის მეანებისათვის მისაღები 40 კვირა, ის იყოფა ტრიმესტრებად. პირველი ტრიმესტრი ეს არის ჰორმონების აფეთქება, ესე რომ ვთქვათ, ხო? ერთი ორგანიზმიდან, ერთი ჰორმონალური სტატუსიდან ორგანიზმი გადადის სხვა ჰორმონალური სტატუსის მდგომარეობაში. ორსულ ხშირად უნდა ტირილი, ხშირად უნდა სიცილი, გაურკვეველი მიზეზის გამო თქვა ძილი, გონება განწყობილება. ვინ უნდა გაუგოს თუ არა მეუღლე, რომელიც აი ამას ყველაფერს ისმენს და იცის, რომ ეს არის ფიზიოლოგია. ორსულობა არის ფიზიოლოგია. ზუსტად ამ სიტყვებით ვეუბნებით ორსულ ქალბატონებს. თქვენ ავად არ ახართ ამ სიტყვას ვეუბნებით. ორსულობა არის ფიზიოლოგია, ეს არ არის პათოლოგიური მდგომარეობა. ჩვენი ფუნქცია არის, რომ ამ ფიზიოლოგიური მდგომარეობის, რაც შეიძლება ეგრეთ წოდებულ ფიზიოლოგიურ ფარგლებში შენარჩუნება შეუწყოთ ხელი. არ გამოგვეპაროს თუ სადმე იწყება პათოლოგია. აი ხა ნახეთ, ორსულ პირველი ტრიმესტრი მორჩა 12 კვირა შესრულდა, ხო? მეორე ტრიმესტრი რა ხდება? იწყება სერიოზული დატვირთვა ორგანოებსა და სისტემებს. ჩვენ რო ვთქვათ ახლა ცოტა ორსულობის ბოლოზეც ვისაუბროთ,
თუმცა აი მანამდე ფსიქოლოგიური ნაწილის თქვენ ახლა ძალიან ფიზიოლოგიური დიდი ახსენეთ მნიშვნელობა აქვს და აი ამას ვინ ფილტრავს და თუ ამოწმებს მაგალითად ექიმი არის თუ რა სტრესულ გარემოში კვებითი რაციონი როგორი აქვს და აუცილებლად თქვენ რა შეკითხვას ვცვამთ ექიმის კონსულტაცია ყველა ამ შეკითხვის დასმას მოიცავს ჩემი პირადად როგორც ექიმის ფუნქცია ჩვენი ყველა მეანის ფუნქცია არის განვსაზღვრო რითი იკვებება ორსული რადგან ჯანსაღი რაციონი ეს არის ჯანსაღი თაობის დაბადების წინაპირობა ნიკოტინი გამორიცხულია აუცილებლად თუ ხსნით აი ნიკოტინი არის რისკ ფაქტორი რომელსაც შეუძლია გამოიწვიოს გვიანი აბორტი ნაადრევი მშობიარობა ზუსტად ამ სიტყვებით ვესაუბრებით ისევე როგორც ვესაუბრებით ნარკოტიკის მავნებლობის შესახებ რომელსაც შეუძლია გამოიწვიოს ნაყოფის თანდაყოლილი ანომალია განვითარების პრობლემა მაგალითად ამიტომ თითოეული ორსული ისე არ უნდა წავიდეს ექიმისაგან რომ რაიმე შეკითხვა პასუხგაუცემელი დარჩეს არსებული ნებისმიერი შეკითხვა უნდა იყოს გამჭვირვალე ექიმთან ორსული მიდის ანდობს საკუთარ თავს, ანდობს მომავალ ბავშვს. ეს არის ძალიან დიდი ნდობის გამოცხადება. ანუ ჩემთან მოვიდა ადამიანი იმისათვის, რომ ჩემგან წავიდეს თვითონ ჯანსაღი და წაიყვანოს ჯანმრთელი ბავშვი. ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. ამიტომ არ უნდა იყოს ჩემი კონსულტაცია მისთვის დამძაბავი და არ უნდა დარჩეს მას შეკითხვა ჩემგან პასუხგაუცემელი. თან პირველი გარკვეულ შიშთანაც არის დაკავშირებული. შიშთანაც არის და ეს რაღაც ეთიკაც შეიცვალა, პაციენტის მიმართ დამოკიდებულებაც შეიცვალა, ხო? ჩვენ ვიცით რომ ხშირად იყვნენ ცოტათი აგრესიულები, რაღაც მომენტში ირონიულებიც გინეკოლოგები პაციენტებთან მიმართებაში. ჩვენ იმაზეც გვისაუბრია თავად მშობიარობის დროს ის ექიმი რომელიც ამშობიარებს ქალბატონს, როგორი კეთილგანწყობილი უნდა იყოს და არა პირიქით და სამწუხაროდ ამასთან დაკავშირებითაც არის პრობლემები, ამიტომ აუცილებელია ფსიქოლოგიური მდგომარეობა მშობიარე ქალის და ფეხმძიმე ქალის იყოს წყობაში. როგორ შეიცვალა ბოლო წლების განმავლობაში, აი 2007 წლიდან, რაც ეს პროგრამა შემოვიდა საქართველოში, მშობიარობის უკვე ორსულობას რო თავი დავანებოთ ცოტა ხნით, მშობიარობის მართვის მოდელი. ექიმი კარნახობდა რა გაეკეთებინა. რა პოზაში უკაცრავად, რა პოზაში ყოფილიყო ჭინთვების პერიოდში. კარნახობდა აბა ეხლა ჩაის უნქია ეგეთი რაღაცა არ ხდება. მშობიარე ქალი თვითონ ირჩევს პოზას რა სურს მას. როგორ სურს, უნდა დაიჩოქოს, უნდა იაროს, უნდა ბურთზე იჯდეს. ეს არის მისი არჩევანი, რადგან დედის ორგანიზმა, ეს არის ბუნებისაგან ჩადებული დაუწერელი კანონი. დედის ორგანიზმა უკეთესად იცის, რა მდგომარეობა ჯობია მისი ნაყოფის დაბადებისათვის. ისევე როგორც თითოეული დედის ორგანიზმი გამოიმუშავებს იმ უნიკალურ რძეს, რომელიც მის ახალშობილს ჭირდება. ეს არის დედა-შვილს შორის გაუცნობიერებელი, ჯერ კიდე აუხსნელი ფენომენი. დედამ უკეთ იცის, რა მდგომარეობაში იმშობიარებს ის. ქალბატონო ირმა, თქვენ ახსენეთ ძალიან მნიშვნელოვანი პასაჟი, რომ 35 წელი ეს არის რეკომენდირებული ასაკი, თუმცა ჩვენ ვიცით სვენია 50 წლის ასაკში გაუჩენია ქალბატონის შვილი და ასე შემდეგ. აქ რა რისკები არსებობს და ქალბატონის გარდა თქვათ მამაკაცის შესახებაც რო ვისაუბროთ, სანამდე არის სიცოცხლის უნარიანი მამაკაცის ეაკულატი, ესეც რო თქვათ, ანუ სანამდე შეუძლია მამაკაცს რო გახდეს თქვათ მამა. მოდით ამ თემასაც შევეხოთ, საინტერესოა თქვენ იმას. ქალის ორგანიზმისგან განსხვავებით, სპერმატოგენეზი მამაკაცის ორგანიზმში ღრმა სიბერემდეა. მაგრამ ეს გამოჩნდა ბოლო წლების განმავლობაში, გაირკვა რომ მამაკაცის ასაკზეც სპერმატოზოიდების მამაკაცის ასაკი ასევე აისახება სპერმატოზოიდების ხარისხზე. ამიტომ ჯანსაღი სპერმატოზოიდი ანუ ბავშვის ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ, მომავალში. ემბრიონის ხარისხზე. იმისათვის რომ ორსულობა დადგეს, ემბრიონი უნდა იყოს ჯანსაღი. თუ ემბრიონი ჯანსაღი არ არის, იმასაც თავისი ეგრეთ წოდებული ჯანმრთელობის კრიტერიუმები აქვს, ორსულობა დგება, მაგრამ მაღალი ალბათობით ის შეწყდება. აი ასაკზე გითხარით, რომელი არის მამაკაცისთვის ეს ასაკი? აი ღრმა მოხუცებულობა ახსენა ქალბატონს. ხო, მაგრამ აი ჯანსაღი. ხო, ასაკი გითხრას ზუსტი, თქვა. დაახლოებით 50 წლის შემდეგ იცვლება ხარისხობრივი სტრუქტურული ცვლილებები სპერმატოზოიდების. ამიტომ
ბოლო წლების პერიოდში შემოღებული არის კი ბატონო, ეგეთი დამატებითი ანალიზი სპერმის დნმ ფრაგმენტაციას ვეძახით ამას ჩვენ, რომელიც აი ზუსტ ინფორმაციას გვაწვდის იმის შესახებ, რა გავლენა გააჩნია სპერმატოზოიდის, ასე ვთქვათ, ანატომიას ჯანსაღი ნაყოფის მოცემისათვის. მე ვფიქრობ, რომ ეს სასახელნაც არ უნდა იყოს დაკავშირებული ალბათ გარკვეულ ასაკში თუნდაც ახალგაზრდა მამაკაცი მივიდეს და უბრალოდ თუ მავნე ჩვევა არსებობს, გარკვეული მავნე ჩვენები, რა თქმა უნდა და ნარკოტიკი. რა ჩვენებზეა ჩამოვთვალოთ საერთოდ. ეს არის რა თქმა უნდა დამოკიდებულება გარკვეულ პრეპარატებზე, სხვადასხვა ჯგუფის პრეპარატებზე. მათ შორის ალკოჰოლის არ დაგვაუწყოს, რომელიც ჩვენს ქვეყანაში საკმაოდ ისეთი მოხმარებადია და საკმაოდ რომანტიზირებული, თუმცა გავლენას ახდენს. არავითარ შემთხვევაში არ გაუწევთ რეკომენდაციას არანაირი ალკოჰოლის მიღებას, ნარკოტიკზე ლაპარაკი ზედმეტია. ალკოჰოლში სხვათა შორის ლუდსაც კი გულისხმობთ, ისიც კი, მისი ჭარბი მოხმარებაც კი. ჯერ ერთი ლუდი არის სელის თესლი, რომელიც ესტროგენს შეიცავს და მავნებელი გახლავთ. აი დააკვირდით იმ მამაკაცების ანატომიას, ვინც ჭარბი რაოდენობით ლუდს ღებულობს, ხო გარეგან ხაზით. მარიხუანა და ნარკოტიკები საერთოდ რა თქმა უნდა, ეგ თემა აბსოლუტურად უკუპროპორციული არის, ეგრეთ წოდებულად. აუცილებლად მინდა მოვესწრო საუბარი in vitro განაყოფიერებაზეც. ეს არის ოცნების ახდენის არაჩვეულებრივი მეთოდი, არაჩვეულებრივი ხერხი. რა შემთხვევაში არის საჭირო, აი რამდენი მცდელობის შემდგომ უნდა მიმართოს უკვე in vitro განაყოფიერებას ამ მეთოდს წყვილმა და ეს არის რაღაც 100%-იანი გარანტია თუ ამ შემთხვევაშიც მოთმინება ხმართებთ, მოგვიყევით. in vitro განაყოფიერება არის ხელოვნური განაყოფიერება. ეხლავე განსაზღვროთ ტერმინი ქალის ორგანიზმში, ანუ in vivo, კვერცხუჯრედის და სპერმატოზოიდის შერწყმის შემდგომ დგება ორსულობა. ეს არის in vivo. ის რაც არ ხდება ქალის ორგანიზმში, ექიმის დახმარებით ხდება ორგანიზმის გარეთ. ამიტომ ეწოდება ამას in vitro. კი ბატონო. ანუ კვერცხუჯრედის შიგნით სპერმატოზოიდის შეყვანა, ეგრეთ წოდებული ინტრაციტოპლაზმარული ინექცია, ან მეორე მეთოდი კვერცხუჯრედზე სპერმატოზოიდის დასხმა. ორივე შემთხვევაში ხდება სიცოცხლის ბრჭყალებში, რომ ვთქვათ, შექმნა ორგანიზმის გარეთ. in vitro. in vitro განაყოფიერება, ეხლავე რომ ვთქვათ, ეს არ გახლავთ გარანტირებული მეთოდი არავითარ შემთხვევაში ორსულობის დადგომისა. შობლობამდე მისვლის გზა არის საკმაოდ ძნელი. ეს არის რა თქმა უნდა ფინანსებთან დაკავშირებული, მაგრამ ეს არის დაკავშირებული ორგანიზმის რესურსთანაც. რა ასაკის არის ქალბატონი? ყოლია 20 და 25 წლის ქალი, პაციენტი, რომელსაც ძალიან მწირი კვერცხუჯრედის მარაგი აქვს. არის ეგრეთ წოდებული საკვერცხლების ნაადრევი განლევის სინდრომი. ჩვენ ამაზე ერთ-ერთ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ, სადაც აი 20 და 25 წლის გოგო მოვა და ერთეული ფოლიკულია სულ. ყველანაირი სახის პრობლემა არსებობს. ძალიან რთულია ამ შემთხვევაში ლაპარაკო 100%-იან წარმატებაზე და გარანტიაზე. არსებობს ფოლიკულაც რო არს ხდება ხოლმე ესეთი მაგრამ ყველა კი ბატონო, ამას ანოვულაცია ეწოდება, რა თქმა უნდა. აი ამიტომ არის რომ თითოეული წყვილის შემთხვევაში ვინც მოდის ექიმთან, მიდგომა არის მხოლოდ ინდივიდუალური. არაფრით არ შეიძლება რომ ყველა წყვილს მიუსადაგოთ ერთი და იგივე როგორც გამოკვლევის ასე მკურნალობის სქემა. აი მითებზეც ვისაუბროთ ხელოვნური განაყოფიერების ირგვლივ. ერთი ის რომ ეს ჰორმონების სტიმულირება ხდება და შიშს აღძრავს ხშირად ადამიანებში და მეორე ის რომ შესაძლოა დაიბადოს ერთზე მეტი ბავშვი და ესეც გარკვეული რისკია ამბობენ. ერთზე მეტი ნამდვილად შესაძლოა დაიბადოს, პირდაპირ პროპორციულია იმისა, რამდენი ემბრიონს გადავიტანთ. არა, ეს რა თქმა უნდა მითი არ. ამის დაგეგმვაც კი წინასახდება. კი ბატონო, გადასატანი ემბრიონების რაოდენობის დაგეგმვა წინასახდება. მაგრამ როგორც ჩვეულებრივ ბუნებრივ პოპულაციაში ტყუპი ნაყოფით ორსულობის მართვა არის რისკთან დაკავშირებული, ზუსტად ისევე in vitro განაყოფიერების დროს. ამ შემთხვევაში ორსულობის მართვის რისკი არც იმაგტებს და არც იკრებს. ზოგადად ტყუპი ნაყოფით ორსულობის მართვა უფრო მეტ რისკებთან არის დაკავშირებული, ვიდრე ერთნაყოფიანი ორსულობის მართვა. ერთადერთი რაც შემიძლია განსხვავებული მოგახსენოთ, რომ როცა ორსულობა სპონტანურად დგება და წარმოიდგინეთ მრავალი წლის
მოლოდინის შემდგომ აი სხვა წყვილთან ორსულობა დადგა. აი ამ მრავალწლიანი მოლოდინის მქონე წყვილისათვის უფრო მე ვფიქრობ, როგორც ექიმის სხვაგვარად აღსაქმელი არის შვილის დაბადება. იმათი თვალები და ეს მოლოდინის რეჟიმი განსაკუთრებული ემოციის მატარებელი არის. დამიჯეროთ. ხო, აი ძალიან ემოციურია. თქვენი პროფესია ძალიან ემოციურია, ასე მგონია ხომ, რაღაც იმედს აძლევ, ზოგჯერ არ გამოდის ის, რაც ერთად გსურთ. და თქვენც უნდა იყოთ ემოციურად ძალიან მდგრადი ამ შემთხვევაში, იმიტომ თქვენს განწყობას მნიშვნელობა აქვს ძალიან დიდი. მოდით აი რას ეტყოდით ქალბატონებს, რომელთაც სურთ შვილის გაჩენა, რაღაც შეფერხებები აქვთ, პრობლემები აქვთ, სურთ დედობა, აი რას ეტყოდით, რა იქნებოდა თქვენი სიტყვა? მე შემიძლია ვთქვა ესეთი სიტყვა. დედობა ეს არის იზოლირებული პროფესია. ამ პროფესიას ყველა ვერ ეუფლება, მაგალითად მე ეგ პროფესია არ მაქვს. ეს არის ძალიან დიდი მადლი. უნდა შეგეძლოს ჩადო შენ შულში ყველაფერი და გადაეფარო შენ შულს ფარივით მთელი ცხოვრების განმავლობაში, სანამ შენ ხარ. ყველა დედას, ყველა ქალს უსურვებ, ვისაც დედობა სურს, რომ დედა გამხდარიყოს, ყველა დედას უსურვებ, რომ ჯანმრთელი შვილი ყოლოდეს, ამაზე დიდი ბედნიერება ქვეყნად არ არის და ყველა ქალს უსურვებ, იმ რაოდენობის შვილი ყავდეს და ყველა შვილი დაგეგმილი და სასურველი იყოს მისთვის, როგორც მას სურს. კიდევ ერთხელ მიულოცავ ყველა დედას დღევანდელ დღეს. უღრმესი მადლობა ქალბატონო ირმა, ძალიან დიდი მადლობა ირმა რამიშვილს, გინეკოლოგს ვასპეცლობდით, გემშვიდობებით. განვაგრძობთ გადაცემას, ეხლა გველოდება პირდაპირი ჩართვა ჩიგოგიძის გალერეიდან, სადაც ჩვენი კორესპონდენტი ნონა მგზავრიძე იმყოფება, რა თქმა უნდა, დღევანდელ დღესთან დაკავშირებული დაგეგმილი ღონისძიება. თანამედროვე ხელოვნების სივრცეში ძალიან საინტერესო ფოტოარტისტის გამოფენა, რომელიც ეძღვნება სიმბოლურია დედებს და ქალბატონებს. ნონა, მოგესალმებით. ნონა, გისმენთ, მოგესალმებით და გისმენთ. ეს არის ის ბატონი, რომელმაც მთელი ფოტოარქივი შემოინახა ჩვენი ქალაქის და ზოგადად ფოტოგრაფობა, ფოტოხელოვანობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობა და ხშირად უნდა გაესვას ამ ადამიანების შრომას და ნიჭიერებას ხაზი. ხო, სხვა შორის არ მიფიქრია და მიუხედავად ვფიქრობ, რომ ნორმალურად გამოდის პეიზაჟის გადაღება, რაღაც გადავწყვიტე, რომ ახალი აპარატი ვიყიდო. და რაღაც ახალი პროფესია შევიძინე. აი, ბატონი გიზოს კოლეგა იქნები. მოგესალმებით, ნონა. მოგესალმები, ნონა და გისმენთ. მოგესალმებით. მივესალმებით დიდი შესვენების ერთგულ მაყურებელს, პირველ რიგში ყველა დედას ულოცავ დღევანდელ დღეს. ნამდვილად გმირები არიან ისინი და იმსახურებენ მუდმივ სიყვარულსა და სითბოში ცხოვრებას. აქედან განსაკუთრებულად მივულოცავ ჩემს დედას ამ დღეს, მადლობა ყველაფრისთვის და ძალიან მიყვარხარ. ესე იგი, როგორც უკვე აღნიშნეთ, თანამედროვე ხელოვნების სივრცეში ვიმყოფებით, სადაც ბატონი გიზო ჩიგოგიძის ფოტოგამოფენა მიმდინარეობს. დღეს გაიხსნა ეს ფოტოგამოფენა 10 მარტის განმავლობაში გაგრძელდება და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია აქ მოფრცენდეს და თავად იხილოს ბატონი გიზოს ნამუშევრები. ახლა დროა გადავიდეთ მასთან კითხვით. მოგესალმებით ბატონო გიზო. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო, პირველ რიგში გილოცავთ და დღეს და მოდი გავუზიაროთ ჩვენ მაყურებელს, ვის ეძღვნება ეს გამოფენა და რატომ? ნუ ეს ეძღვნება დღევანდელ დღეს, როგორც იცით, არის დედის დღე, მე ვიდა ყველა დედას მიულოცო დღევანდელი დღე. კიდე მოახლოებულია 8 მარტის, ალბათ უნდა ჩავთვალოთ დედის დღე იქნება გაგრძელება. ეძღვნება დედებს და ქალბატონებს. მე როგორც ვიცი, ჩვენთან ერთად იმყოფება პატარა მეგობარი, რომელსაც სურს თავის დედას მიულოცოს დღევანდელი დღე და ჩვენი ეთერის საშუალებით ექნება ამის შესაძლებლობა. ყველას გილოცავ დედის დღეს და მინდა რომ ყველა იყოს ჯანმრთელი და ბედნიერი.
ძალიან დიდი მადლობა. ბატონო გიზო, მოდი გაგვიზიარეთ, რა ნამუშევრები გვაქვს აქ წარმოდგენილი და როგორი იყო მათზე მუშაობის პროცესი? აი, წინასწარ თუ გეგმავდით რომელიმე კადრის გადაღებას თუ აი ესე მოულოდნელად იჭერდით ხოლმე ამ ძვირფას კადრებს? ნუ ახლა აქ წარმოდგენილი არის დაახლოებით 70 წლების სურათების არის, 80 წლების ფოტოები, სხვადასხვა ჟანრი არის, სხვადასხვა დროს გადაღებულია. თავისთავად მე ჩემი განსაკუთრებული ხედვა მქონდა და ჩემი ძალიან მიყვარდა ჩემი პროფესია თავისთავად ხადია და როდესაც თავისუფალი დრო მქონდა ძალიან დიდ დროს ვატარებდი ფოტოაპარატით. რამდენიც ჩემი ფოტო ობიექტებმა დაიტოვა და ეს არის აქ წარმოდგენილი მცირედი ჩემი ნაშრომი ესე თქვა შემოქმედება, რაც ეს ბოლო ხანებში აღვადგინე მაგ ნეგატივის შენახული დაახლოებით 5000-მდე ნეგატივია, რომლის ფლიანობაში დამუშავება პატრიოტ ძალიან შრომატევადეს არის და ძალიან ცნობილი პიროვნებები ყავს გადაღებული, როგორც ბატონელები, ასევე ჩვენი ქალაქის სტუმრები, ასევე ერთ-ერთი არის ბატონი ბოცორია, კი, ბოცორია თავისთავად. აი გვაქვს თუ შეიძლება ჩვენი ქალაქის სინამდვილეში მთელი ქალაქის და ძველი ბათუმის მოსახლეობა ძალიან პატივსცემდა, ეკლესიური ადამიანი იყო. მეუფე დიმიტრი ძალიან დიდი პატივი და დადო მაგ ადამიანს, როცა გარდაიცვალა დიდი დრო წავიდა, მე მოგვიწია ისევე ამ ეკლესიის ეზოში მაგის დაკრძალვა მაგ ადამიანის. იქვე აღმართული არის აღმართეთ ძეგლი, რომლის ქანდაკების ავტორი გახლავთ ჯიმსტონ გურგენიძე. სამუშაო უსაწყიდოდ გადასცა ქალაქს კალანდარიშვილმა მოქანდაკე, რომელსაც ჩამოასხა უსაწყიდოდ. ამავე დროულად აქ არის ბათუმის ხედები, თქვათ, ეგ არის მესხეთი, რომელიც ახლა არის დღეს და ხილტონი არის მაგ ადგილზე. ეგ არის ლენინის ყოფილი ლენინის მოედანი, კიდევ ლენინის ძეგლი აღმართულია. სახელმწიფო განიცადა თავისთავად ცხადია ამ მოედნებმა და პროცესს ეს ისტორიული კადრი შემორჩა, ახლა ისტორიული კადრია. მომავალმა თაობა, ეგ არის ძალიან მიყვარდა ამ პალმების გადაღება, ეგ პალმები არის აი ესეთი სურათიდან არის, რომელიც ახლა დღეს ეს რაკურსიდან აი შეუძლებელია, იმიტომ იქ უკვე სხვა ფონი არის უკანა მხარეს და აი ეს შენობა მიყვარდა ჩემი ბავშვების საყვარელი შენობა, აქ არის გადაღებული კინოფილმი პიერი მილიციის თანამშრომელი ვესწრებოდი გადაღებას. მაშინ მეხუთე კლასში ვიყავი დაახლოებით, ძალიან მიყვარს ეგ შენობა, დღემდე შენარჩუნებულია. ეს არის კლასიკური შენობა, ესე იგი ეგ არის კლასიკური მაგალითი, როგორი უნდა იყოს ძველ ბათუმში შენობა. ნაგებობა რომ ყველაფერის მოსპობა ერთი ხელით მოკლედ არ შეიძლება. რა თქმა უნდა, კიდე არის პეიზაჟები, შავი კედი, რომანტიკი, თავისი რომანტიზმი ახლავს ამ მე მიყვარს პეიზაჟები, ეგ ბური არის ჩოხატაურში გადაღებულია თეთრი ცხელი. ეგ არის პიროთა პარკი. აი, რომელიც ახლა დღეს უკვე იცვლება. სახეცვლილია, დიახ. ცნობილი ადამიანების არიან, აი ეს ყოფილი ჩინიტი არის პოლკოვნიკი, ბიბლიოთეკარი კაცი იყო. მე ცოტა დახარებდა და ძალიან ბევრი კადრი გადავიღე ამ ადამიანს, არა ნეგატივის შენახული. აქ არის მეუფე ჩვენი თვითონ. მამა დეკანოზი დავითი, აქ არის ნუზარ ჯაფარიძე, ჩვენი ძალიან სახელოვანი ჩემი ისე ძალიან კარგი ახლო მეგობარი, ჟურნალისტი და კარგი ბათუმელი, აქ არის აღმოსკომის თავმჯდომარე ქალაქ ბათუმის. აქვე კიდე შეიძლება თქვენ ნახოთ ძველი ბათუმის ჯეჯირობის შენარჩუნებულია ეგ. დაახლოებით რომელი წელია? ეგ არის 75, 79, მე გადავიდა 91 წელი, 82 წლები და ეს სხვადასხვა ის. აქვე არის ეგ დაკრძალული არიან თქვენ იცით გმირთა მოედანზე რომ არის ასახულია, ეს ერთი ფრაგმენტია, თუ ეს 700 კადრი არის გადაღებული ეს. როცა ჩვენ 1990 წელს ვაწარმოეთ არქეოლოგიური გათხრები, აღმოჩნდა 50 დაკრძალული ადამიანის მებრძოლები, რომლებიც ბათუმი გაანთავისუფლეს, ესე ვთქვათ, 1921 წლის ის არის მოვლენებთან დაკავშირებით იყო ეგ. ბატონო გიზო, აქ წარმოდგენილი ნამუშევრები და კადრები ნამდვილად დარჩება ისტორიას და მაინტერესებს თქვენთვის რომელიმე გამორჩეული ნამუშევარი თუ გვაქვს დღეს აქ წარმოდგენილი? რა ეს მე ყველა ჩემ ნამუშევრს პატივს მივხვდით იმისა, ვინ არის ზეთ ასახული, თუმცა რა თქმა უნდა გამორჩეული ახლა თქვათ იმით
არ დაგაბნევთ, ყველა გამორჩეულია. გამორჩეული ხო რა არის, მე ყველა სურათი მიყვარს და პიროვნებასაც საერთაშორისო ვისაც ვიღებ, ყველა გოგონა ასაყვლით და ყველასი ბიოგრაფიას ვიცი. ვინ გათხოვილია, ვინ გასათხოვარია, ვინ შვილები ყავს, ვინ საიდან არის. აი თქვა ეს გოგონა არის ამის ბაბო არის. როგორი ლამაზი ქალბატონი. ეს არის ამის ბაბო არის აჭარელი და თვითონ არის ესტონელი. საოცარი. ტანიშის სწორად ბაბუასთან ჩამოდიოდა ბაბუ, ესე იგი მისი დედამისი არის აქა და გათხოვდა ესტონელზე რა. ხდება ამ რაღაცების, თქვა ქართველი შეიძლება ესტონელზე გათხოვდა. ფოტო ყვება ისტორიასაც და საინტერესოა, აი კადრი, მაგალითად, კონკრეტულად ეს კადრი. წინასწარ იყო დაგეგმილი, შეთანხმებული თუ აი ისე მოულოდნელი. არა, როგორ გეტყვი, ამის ბევრი კადრები ხო არ გონიათ, ერთი იყოს, მაგრამ ახლა მე ყველას ვერ გამოვაყენებ, თუ ამის ერთი 10 კადრი მაქვს სხვადასხვა რაკურსში, რა თქმა უნდა, როდესაც ფოტოგრაფია და შესახე მოუწმობს და როგორც კინოში არის რეჟისორი აიღებს, თქვა როზებულოს ადამიანს ბევრი არის და აიცებს ეს. როდესაც კარგი სახე არის, რაღაცა, რა თქმა უნდა, უკვე ხედვაც გინდა და უნდა აღითქვა ეს, ვისაც იღებ. თუ აღიდგა, იყო მე მყავს ერთი თბილისელი გოგო და ჩემი გოგო ახლა მისმენს ცოტა ეგენია ხო იცი. ხო და ის ერთ 200 კადრია გადაღებული. იმ გოგონას მარტო შეიძლება მარტო მისი გოგონას პორტრეტის გამოფენა გააკეთო, მაგრამ ხო იმდენად კარგი სახე იყო და მე თანაც ახალგაზრდაც ვიყავი ენერგიული და მომწვა და სახები როცა ლამაზია. აი საინტერესო თავგადასავალი რაც გაგახსენდებათ ახლა ფოტოს გადაღებისა თუ ქონიათ რომ გავუზიაროთ ჩვენ მაყურებელს ესეთი დასამახსოვრებელი რა გონებაში რომ არის მუდამ და არ გეშვებათ ახლა ეს რაფერ გამოყო ვერ გეტყვით ვერაფერს ახლა მოგა ან პიროვნება თუნდ პიროვნება ახლა როგორია ესე ძალიან ბევრი კადრი გამოვტოვი რომელიც არ გადამიღა ახლა იყო აქ ბათუმში იყო ერთი ძალიან ცნობილი პიროვნება საშა თიროშვილი პროვიზორი იყო პირველ აფეთქში მუშაობდა დარბაისელი კაცი ხევსურველი კაცი სილამაზე ქალაქის რა სამედიცინო საზოგადოება აჭარის და არა მარტო აჭარის კარგად იცნობდა ამ ადამიანებს რომ არ გადავიღე ბევრი ადამიანი კი ბატონო იუსუფ კოპოლაძეს გადამიღია და ბევრი ცნობილი პიროვნებები და საერთოდ წამყვანი ფოტოატელიაში მუშაობდი რა ეხლა რა პრივეტის ბატონმა რომ არის აი იმ ატელიეს გამგეცვიყავდი ბევრი წლების განმავლობაში და საარქივო რა ესე დაცული არ არის თანასწორ ეს ადამიანები ახლა ყველას ვერ შემოინახავ და ბევრი დაკარგულია თავისთავად და აქ არის ისტორიული მომენტები როცა ეკლესია გაიხსნა ნახეთ კიდე ჩვენი კათოლიკოსი კარგად ღმერთო კარგად დაყოფს ეს ეკლესიის გახსნა 1988 წელია ეს წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრიდან გამოდის იქ მაინც თვითონ მოღვაწეობდა ეგ არის ზვიადის სტუმრობა ქალაქ ბათუმში 1990 წლის ოქტომბერია ზუსტად ვიცი ეს კინოთეატრი თბილისი ну ეხლა სხვა შენობაა ну ისტორიულია რესტორანის სალკინო ძალიან კარგი სივრცე იყო სხვათა შორის და ბათუმელების კარგი მოსასვენებელი ადგილი იყო ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ შერატონი რომ აშენდა მე ნამდვილად კი არა ქალაქი აშენდეს თუ ესა მაგრამ ამ ხოლმე სივრცე შეჭამა იმ შერატონმა ახლა აკანით ვაისენები და რაღაცა ნახე როგორი ის იყო ქვია სივრცე ბათუმელი ხალხი არა მარტო ბათუმელი სტუმარი მოვიდა და აი მეორე სტატუსზე ავიდოდა და მზის ჩასვლა ჩანდა და ამას რომანტიზმი ქვიოდა თავისებური და ეს ყველაფერი იკარგება მე არ ვარ წინანდელი რომ ქალაქი განვითარდეს რა თქმა უნდა ახალი ბათუმში ახლა ჩვენთვის მაინც ჩვენთვის არ არის ახლა მე ძველ ბათუმში დაბადებული ვარ კარი კიდევ გავა დრო ერთი რამოდენიმე ათეული წელი და ქალაქი კიდევ შეიცვალა მაგრამ რაც დარჩენილი არის ახლა ძველ ბათუმში ეს უმოწყალოდ ამის დანგრევა, ვინგრევა, მოგრევა. კი ბატონო, თუ არის უკვე სახლის ფასადის გამეორება ხო შეიძლება წინა ფასადის გამეორება და არ მაღლები კორპუსები არ შეიძლება ძველ ბათუმში ეს მოსავლელი არის. თქვენ ახალგაზრდაობა, ეხლა თქვენ ხართ ახალგაზრდაობა და თუ მოვიდეთ ამ ძველ ბათუმს კარგი იქნება. ეხლა ჩამოსული სტუმარი თქვენ წარმოიდგინეთ, საერთოდ არ აინტერესებს ექსტეკლოს შენობა. იმას აინტერესებს აი ძველ ბათუმში გაიაროს, შემოიაროს რაღაც არქიტექტურას. ამას მისი ანაბეჭდია, ადამიანები ცხოვრობდნენ, სულია იმაში. აი ეს ეხლა რა ვიცი. ну რა ვიცი, ძალიან გულით კი ვარ რომ სათქენია რომ
უკეთესობისგან განვითარდეს, რა თქმა უნდა, ეპოქას ვერ შეიძლება. მაგრამ არ უნდა დავკარგოთ სულიად. ის რა ღირებულია, წარმოიდგინეთ, ჩვენ კლასიკური შენობები, ახლა ევროპული ქალაქი, აი ეს რომ დააბჭინებდნენ დღეს ამა ევროპაში ბატონი იყო სულ ევროპული ქალაქი. დაწყებული 1920 წლებიდან, აქ ინგლისელებიც იყვნენ, ფრანგებიც იყვნენ, სტილი, სახლები გადახურული არის მარსელის, და ქვია, რა ქვია, კრამიტებით, რაღაც გემის შემოქმნდნენ ეგა. გემის ქალაქი ვითარდებოდა, როცა შემოვიდა ბათუმის რკინიზა რომ შემოვიდა, მერე დაიწყო ქალაქმა ქალაქის სტატუსი მიიღო, ქალაქი განვითარდა, მრეწველობის რაღაცები, ეს ფაბრიკები აისდა, პატარა მინიგი და ამან განავითარა ქალაქი. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ბატონო გიზო. აი ხედავ ფოტოს, საინტერესო. ძალიან მე სპეციალურად ეხლა დავბეჭდე, როგორ იცი, 40 კადრი დავბეჭდე, აგერ ბატონის შოთა ესწრებოდა ამას და კიდევ დაფიქსირებულია შოთა ჩვენი გურგენიძე. ბატონო გიზო, როდის გადაიღეთ ფოტო ბოლოს? თუ გახსოვთ? ბოლოს არა რაღაცა ბოდიში უკასრებოდა ესრება ციფრული რაღაცა ტელეფონი აგერმა გადაღებული არ გაჩვენეთ, მაგრამ მე ამას ფოტო ვატარფლი არა ტელეფონი ჩხაკუნი და ჩემი დასაყურება არა თუ მზე ჩამოვიდა და გადავიღე და გამოვიდა წითელი ან პალმა გამოვიდა ყვითელი. მე ამას დავფლი ეს არის პროსტა როგორ ისე ესკიზივით რაღაცა ეს და თორე მე ახლა ფოტო აკადემიურად რო გადამიღია რა თქმა უნდა კაი ხანია თორე ეგეთი უბრალო ფოტოების გადაღება ახლა ურტყაი შემიძლია დღეში მაგასაც ხომ ნიჭი უნდა რომ დაინახო პატარა დეტალი შეამჩნიო. ეგ არის საყოფო ცხოვრების სურათი. მე არამის ვერ აუზალავს ადამიანი თავისი გადაიღოს, მაგრამ აკადემიური ფოტოგრაფია სხვა არის და ეხლა პროსტა ეგ სამასვერო სურათები ხმარტო ხელი მომოტოს, ყველა მიიღოს საალბომო სურათი იყო საალბომო. ჩვენ რა ახლა დაუბრუნდეთ ძველ ფოტოგრაფიის საალბომო სურათებს რომელიც იყო ატელიაში გადაღებული და ბებია, ბაბუა, შვილი, მოწესრიგებული მოდიოდა და ატელიაში და მეუბნებოდა გიზო თქვენ როდეს მუშაობთ თქვა. ჩემს გადასხვაც იყო. იმას მისი კლიენტი ყავდა და გიზო თქვენ როდეს მუშაობთ, მე მაშინ მოვაყო და იყო მოწესრიგებული, ებზადებოდა სპეციალურად ფსიქოლოგიურად. დღეს უკვე სხვა ვითარება არის. ეხლა არ არის ეს ტენდენცია და ეს კულტურა გაქრა, ფოტოატელის კულტურა გაქრა საერთოდ ეხლა მილიონი კანტიბა გადაღებული დღეს აკადემიურად რომ გადაიღო აკადემიურად და მოწესრიგებლად ის ძველი ალბომში ვინც გადაშალეთ თქვენი ბებია ბაბუების თქვენ ნახე როგორი ისა წაიკეთო თვითონ ადამიანის ოსნება ფსიქოლოგიური მომენტი სურათ დააკვირდებდა ის რომ ეს არის ექიმი ალბათ იტყვი ეს არის ინჟინერი ეს არის ის არა დღევანდელ ფოტოგრაფიას როგორ შეაფასებდით? თანამედროვე ფოტოგრაფიას არ მინდა გული ვატკინო ახალგაზრდობას, მაგრამ რა თქმა უნდა მე არც პირპილ აკლია რა. მარილი აკლია ზემოდან. აი პირპილა მარილი აკლია ცოტა და იგი ბატონო არის ადამიანები, ცალკეული ადამიანები, თქვათ რომელიც თავის თავზე მუშაობენ და რაღაცას ქმნიან. ესე რა არის, წინასწარ დაისახო რა გინდა თქვა გააკეთოთ. რას აპირებ, რა ჟანრში უნდა იმუშაო, სპორტში იმუშაო. თუ ბათუმი გიყვა და ბათუმის ხედები არქიტექტურა ეგ არის არ შეიძლება ყველაფერს მეედო თუმცა ეს არ ნიშნავს რომ თქვენ აგზავალი გქონდეს სხვა რამე გადაიღოთ თქვა ახლა მაგათად ხონდა დახვეწო თქვა არქიტექტურა თუ გადაიღო რაკურსები უსვალო სხვადასხვა დროს და სხვადასხვა ამინდის პირობებში წვიმაში გადაიღო თოვში გადაიღო იგივე რაკურსი სხვა განათება დიდი როლი აქვს დიდი როლი აქვს როგორი განათება საიდან მურტყავს შეიძლება საწენოზე გადაიღო და მოუხდეს ამ შენობას შეიძლება რაკურსი შეუწვალო მაგრამ ეხლა როგორია ესე მიფრინავს ეს რა ქვია დრონი რომ რაღაცა დემიდან ვიღებენ და უკვე გაიოლებული ეხლა მთავარია აი გადაღებულ სურათს მივხვდეთ შინაარსობრივი დატვირთვა რომ ვიკეთებ იმიტომ ეხლა წალეკა ფოტოგრაფია ყველაფერი რამდენი ეხლა წარმოიდგინეთ წალეკილი როგორია ახლა კაი გაგების ლაპარაკობ რომ ვერტყვა პატარა ბავშვს გადაიღებს და ეტყვა ასწავლეთ მაგრამ მე დაიხვეჭა თუ ერკვება კომპოზიცია უნდა იყოს რეჟისორის ოპერატორის უნდა იყოს სცენარისტი უნდა იყოს ჩადო შინაარსობრივი სურათი ეხლა პრესაში რომ სურათს ბეჭდავ
ვერ ვიტარტერა არ ჭირდება ის სულ ერთმა თვითონ მოიელაპარაკოს თავისთავად. სამწუხაროდ ბატონო გიზო ბოდიში უნდა გაგაწყვეტინოთ დიდით რო აღარ გრჩება ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება უღრმესი მადლობა ესეთი ამომწურავი ინფორმაციისთვის ბოლოს რჩევებიც გაუზიარეთ ჩვენ მაყურებელს დარწმუნებული ვარ გამოიყენებენ ამ შესანიშნავ რჩევებს თქვენ გისურვებთ უდიდეს წარმატებას და კიდევ ბევრჯერ მოვსულიყავით თქვენს გამოფენაზე მოკლედ როგორც გითხარით დასაწყისში ჩვენ მაყურებელს შეუძლია 10 მარტის განმავლობაში ეწვიოს თანამედროვე ხელოვნების სივრცეს ბატონი გიზოს გამოფენა გაგრძელდება 10 მარტის ჩათვლით დასწრება თავისუფალია მე მომავალ ჩართამდე დაგამშვიდობებით მადლობა ნონა მადლობა საინტერესო საუბარი ქონდა თან საინტერესო რესპონდენტი ჩვენ გავერთეთ საუბარში სტუდიაში დღევანდელი დღე გახუნწლული იყო დედებისადმი მილოცვით თუმცა ჩვენ არ გვბეზრდება და გადაცემის ბოლოს კიდევ ერთხელ მილოცავთ ნიკოს დედიკოს ანის დედიკოს დედას ყველა დედას ჩვენი ტექნიკური პერსონალის ბიჭების დედებს ყველას ულოცავთ და ზოგადად დღეს არის კაცობრიობის დღე იმიტომ კაცობრიობა ვერ იარსებებ და ოქროს ადამიანების გარეშე ხო დედიკოების გარეშე უგმესი მადლობა ყველაფრისთვის გვიყვარხართ არ ვიცი სიტყვები არ არსებობს ხელის გულზე კვერცხი შევიწვათ მაინც ვერ გადავიხდით თქვენს ვალს გვიყვარხართ კოცნით ყველა დედას უსურვოთ ბედნიერებას დროებით ნახოთ